Κάποτον γιούλης της δά, τες ακουφόπια δά μια νέμπης της. Τρέωαν τελειδρήν άντουλα τρέσα στα ούλια εμ τον ουρόμ. Σε ειδλεπά, σάγαμο, σέντμα σάγαμο, σέντμα σέβο κρούντε μπιτμα σάγαμο, μας πίντ λος. Άρα έρθμα δίτμα τα αρβάσμα, σακάρτολος του σέλεπα, σακάρτολος παρκλεπς, γάρε τα τσιμαγρά. Ότε σα τσες πολλά φέρι χτέβα, σέν σοπλίου χάρεση, σέν ιστούλη σάτ γλουζε, σαν τα τέλη σέν γονεβά, σαν τα τσέν γούλη τα σούλη, μουδμίου ατρία λεπς, τα άρασοδες αρτόβεψα μχάρες, Ακούγε μάρτλα σου σχα ζεήμια. Ακούγε να σου σχα μάτλια κμήτουμε τέσρομ. Δρες καρτολε μπιστής. Τι το όλοι μάρτμα δεμπελ του. Άρα μάρτμα δεμπελ αδαμιάνης της. Ουπλάλοτ μόρτσμουνι αδαμιάνης της μαγραμ. Σαουτσρεβα ίσαρις ρομ. Άρα μόρτσμουνε εμπιτσκίμ δενατ. Ινους χεβιάν. Τσένι διδι μόχεβι, τσένι διδι πατριάρκη τρο. Αι ես μχարե ուգե ասմագատ մետ նշոնովաս իձենս տիտոլի մսոպլիո մոկալակիստիս արասոս արմա ուծտեբա խոմե սիտքե բրոմելից ուտքամտ Did Musulman to square, religious leaders, Isutum de Sobazarum, dress of Soplios House, Sulieri Mozwari, Sakartolos House is Christian Sulieri Mozwari, Romulisi meditats, Shagudia Chen Shudat we got. Sanamis Totshalia, Sanamis, Begrzelia Chen Shaguliam Shudat we are Rote Damitaze. Bartlomeus is Sitkovim Soplio Patriarch is Maxen de Bahomerosa, Masutaro. Sanam Kenegulebit, Imedat, Soplio Sacristianus, Manande, Shudache Levaguezinoso. Մարդլա բետնիեր է բյուարդ հոմ դղես միսի ուծմին դեսովիս չյենի դիդի էրիս մամիս խարեշիվ իմ խոպեպիտ դա ուպրո մետատ ու խարով թի միտրով այամ խարիս կիտև էրդի լամազի շույլի չյենի կեղնի սասախելու շույլիս կալբոտոնի წმინდა სინოდი არსებობს ღვთისმადლით გაძლიერებულია უკვე რამდენიმე წელიწადია მისი პატრიარქობის შემდგომ განსაკუთრებით ვინ შეიძლება საკუთარი მხარისთვის გაიმეტო ადამიანმა ვინ შეიძლება ამხელა პატივი ალბათ ყველა დიდი პატივი და ყველა დიდი პასუხისგებლობა რომ პატრიარქის მშობლიურ მხარეში მოუწიოს მოღვაწეობა და მე ნამდვილად დღევანდელი საღამო და ფიქრობ აი აქ ჩატარებული არც ერთ საღამო სადაც მისი მაღალყოფითი სამღვდელოსობა მიბრძანდება მისი ლოცვა-კურთხევის და ძალოცვის გარეშე არ უნდა დავიწყო და ვთხოვთ ჩვენს საყვარელ მღვდელმთავარს მთავარეპისკოპოს ეგუდიელს რომ დალოცოს და აკურთხოს დღევანდელი საღამო მოხარული ვართ ყველანი ვინც კი მოხევება თვლის თავს და ამ ხარაში ვინც არის სტუმარი ჩამობრძანებული რომ ამ დღეს დავესწროთ და ერთმანეთის სითბო და სიყვარული გაუზიაროთ. რა თქმა უნდა
სიყვარული თითღმერთია და აქედან გამომდინარე ჩვენ ადამიანებს ჭირდება ხშირად ურთიერთობა მოფერება ერთმანეთთან და განსაკუთრებულად კიდე პოეზიით ჩვენი ნაწარმოებით ვცდილობთ რომ განვავრცოთ საზოგადოებაში ჩვენი გულის ტკივილი იქნებეს თუ წუხილი იქნება თუ სასიხარულო მოვლენები და ძალზე სასიხარულოა რომ დღევანდელ დღეს ვიკრიბებით და ალბათ მოუსმენთ ერთმანეთს და მე მივესალმები ესეთ შეკრებებს და მიულოცავ ქალბატონ გიულის, იმიტომ რომ ისიც მოხევე ქალბატონი მზადდება და ხევში განსაკუთრებული მადლია ღვთისგან რომ დაჯილდოებული ხალხი მზადდებიან ხევიდან და მრავალი ადამიანი და მათ შორის ქალბატონი გიულიც და დღევანდელ დღეს მოუსმენთ ალბათ საზოგადოებას თქვენ და ჩვენს მოხარული ვიქნებით და მოისმენთ. ღერთმა დაგლოცოთ, ღერთმა გაგახაროთ, ღერთმა გაგაძლიეროთ. თენდები ნურცკა, თენდები დიდო ხამეო თვისა ციხევარ გლისფერი ამოზიდული დიდგორსა შვით პირად მაკრავს ღრუბელი გველი მილოკავს ლიბოსა ვერიკამს თუთისოფელი ფეხებზე დამიკიდოსა ხმალი მომეცით სამკლავე ფარიც აქ გვერდი თიდოსა ამოვალ ქშენით ამოძო სისხლი დაფარულ მინდოცსა მოყარეს მოყურის მიუზღო პერმაკი სამტრო ზიდოსა მერმე ჩამიქრეს ნათელი მზე წითლა დამებინდოსა ვერკოლის ციხე ვარ გრისფერი ტრისრის ხვად მდგარი დიდგორსა და საოცრება ის იყო მეც და ალბათ ბევრმა ჩემნა ირმა რო აღმოაჩინა რომ თითქოს რო ნამდვილად ეს სიტყვები იმ ადამიანს თურმე ცოცხალიც ყოფილა ჯანმრთელიც ყოფილა ჩვენს გვერდითაც დადიოდა რომე თურმე აი ამ კაცს ეკუთვნოდა სიტყვები შენ ჩემო დიდო ტკივილო დილაო ავდრიანაო ძლივსაც ჩენილო ღიმილო ღიმილო დარდიანაო თურმე ეს სიტყვებიც ამ კაცისა ყოფილა მერე კიდე ამღერე სხვა ლექსებიც და ეს აღმოჩენებიც მათთვის ძალიან სასიხარულო აღმოჩნდა რომ რამდენჯერ უნდა მოგიკვდეგან რა რამდენჯერ შევძლებ ეს სიტყვებიც ამ კაცის ყოფილა და ბრძანე მოძღვარო როდესაც მიმართა მან საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს შეიძლება ითქვა საპროგრამო ლექსით და საოცარი სიტყვები უთხრა რომ ბრძანე მოძღვარო გონება ვერისო აი უკვე მიხვდნენ რომ ნამდვილად თანამედროვე ადამიანზე იყო საუბარი და რამხელა ბედნიერებაა დღევანდელი საღამოს თავარ ნიშოლოვან პიროვნებაზე ვისაც ეძღვნება დღევანდელი დღე ქალბატონ გიულისთვის რომ დღეს ერისათვის
ქვეყნისათვის ყველაზე დასაფასებელი ყველა დიდი პიროვნება ერის კაცი ყავს მის გვერდით და მის გვერდით ძის ტარიელ ხარხელაურს მიესალმით ახ ყველა ხალხს თქვენ გაგწუფლება რომ ყველგან იყოთ მასპინძელი ნამდვილად მთელ საქართველოსი ნამდვილად მოგესალმებით არ ვიცი რამდენად უნდა იყოს კაცი ბედნიერი ჭვიდან შეჭვიდან შეიშალოს ჩემთვის ეს თემა ბედნიერია ძალიან ბედნიერი არიან პოეტები რომელთაც გარედან თვალიერებისას ვერანაირ ნათელსხივს ვერ ამჩნევს სახეზე და ამიტომ შიგნით შედიხარ რომ ის ნათელსხივი გამოიტანო აქ განსხვავებული შემთხვევა აქვს გიული ჩოხელ გიულის ჩქარეულთან გარედან თვალიერებისას ვერ ამჩნევ რომ შემპოეტთან გაკსაკმე და ამიტომ შიგნით ჩასლას სულა საჭიროა ჩემთვის ძალიან ბედნიერებია დიდი იმედია რომ დადე სამწოთი სოფელში თავისი ლექსივით მოკრძალებული გიული ჩქარეული და ეფერება ყველას ეფერება თავის ქვეყანას ეფერება თავის საქართველოს და ეფერება მტერსაც კი რომელიც თავის ქვეყანას ასე უღრღნის მაგრამ ასე ეს მოფერება უფრო მეც გააკეთებს ჩვენნაირი ქვეყნის ჩვენნაირი ერის პირობებში ვიდრე პირდაპირ შეჯახება როგორ თერგეჯახება დარიალის ხეობას ამიტომ ეხლა არც გიორგი მიცის და არც შემამეულო მერალი რა უნდა წავიკითხო დღეს ეს ის შემთხვევა ეს პირველი შემთხვევა რომ გინდა შეცდომას დავუშვი რატომ რიცოდეს არა მასე გრეგონია რო არის არ იცი ეს შეიძლება ნიშ ჯიდებს ქეკავს და ანიბეთ არა მაგიდაზე იტო ფიშოში რაც კარგად მეხერხება გიული შედარებით და დაასრულებს იმ თემას იმ ხერხს და განდალა წაგედეთ მოგიწვენ და აწყობ ეს არა ეს წაიკითხე ეგარ დაუკითხე ესაც აკითხე მაშინ ნატანჯია ფურცელი ა გიული ჩქარეულს დაო ეს ლექსი წვხელის ფიქრმა დამიდო სასთომლად თვარის გამიწყო ლოგინი საბნადაც მთვარე დამხურა საამოდ გაიშრიალა გულმა ტკივილი დაფქრომა დეკის მიზი და ყვავილი ცრემლი დამდნარმა ზაფხულმა ჩემ სირგლივ გუნდი ვარსკვლავთა თავისი წესით დიოდა განკურავნას ჩემი წვლილისას გძლავდი არღარა მტკივოდა გაიხსნა ზეცის კარიბჭა ღვთის მადლე ჩამოდიოდა მეწადა თვალის გახელა ქარის მზარავდა კივილი ცაბნელი იყო ნახევრად გამტკანარებული ტკივილით სადაც კი გაიხსნებოდა შენი ჩნდებოდა ღემილი და იქვე მრავლად ყვავილი სხვადასხვა ფერად ყვავოდა დიოდნენ თეთრი ნისლები ამოშლილები წყაროდან და სითბო შენი გულისა ეგრული ყველაფერს წყალობდა წამლობდა მეც შუბლზე მეფინებოდა ფეხზე წამებით წამომდგარს ისემღელა ვისემღელა რაც და მოფიქრებული მქონდა დაწყობილი მქონდა აზრი რომ ეს უნდა ვქოს ცუდ დამეფანტასო ყველა ძალიან ძალიან მიხარია იმდენად რამდენადაც ჩემს ხალხში ვარ ჩემს რაიონში ვარ იმ კუთხეში ვარ სადაც დავიბადე სადაც გავიზარდე სულ პატარა წავედი აქედან 17 წლის იმის მერე სტუმარი ვარ ჩემი ქვეყნის და არც შეხვედრები მაკლია, არც პრეზენტაციები მაკლია, მაგრამ ამ ჩემ რაიონში გაკეთებული აი ეს საღამო ყველაზე მეტია, ყველაზე ლამაზია, ყველაზე თბილია და ყველაზე ტკბილი. არ ვიცი, აი უზომოდ მადლობა გამოხატავ, როგორ გადაგიხადოთ მადლობა. აი ამდენ სიყვარულით, სითბოთ, აი გაჟღენთილ თვალებს რომ უყურებ და მიყურებთ. ორატორი დიდი არ გახლავართ, ამიტომ მირჩევნია ისე რომ ლექსები წავიკითხო, ლექსებით ვთქვა ჩემი სათქმელი. ვინაიდან ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ადამიანი პატრიარქიც მოხევია, მე ჩემ თავისუფლებას ვაძლევ პირველ ლექსს წავიკითხავ პატრიარქისად მიმიწვნეს და მეორე დანარჩენს. თქვენ როდესაც იღიმებით, იღიმება საქართველო. საქართველოს მთლიანობა ღმერთმა ცისკრა დაგვათენოს ეგ ღიმილი მადლიანი გადაედოს ყველა ქართველს ჯერა მაშინ კვლავ ვიხილავთ საქართველოს სულით გამრთელს თქვენ როდესაც იღიმებით იღიმება საქართველო
თქვენი სიბძნის იმედი გვაქვს მტერ მოყარე მარ გაგვთელოს ეგრძიმილი მადლიანი ემიგრანტებს იმედს გუმატებს თქვენგან ჩვენთვის გადმოღრილი წვეთი ცრემლის ვალი გუმართებს თქვენ როდესაც იღიმებით იღიმება საქართველო ყველა ლოცვად დავიღურებით იდღე გრძელეთ შუბლნათელო მე მოხევე ვარ მზეს ყელს უღერებ გულში ყაზბეგის სული მინთია მშობლიურ კუთხეს თუ არ ვუმღერე თვალში ცრემლი და სულში ბინდია ფაფარაყრილი თერგის ნაპირზე დგავარ ვიხსენებ ლამაზ ბავშვობას ნისლი მეხვევა წვიმას აპირებს ლამაზი წლები ფიქრშიც დამშორდა მადლობელი ვარ მე ჩემი ბედის რომ ეს კუთხე სამშობლოდ მერგო გზა გამიყვალა დალოცვამ დედის შენმა სიმღერამ გამზარდა თერგო ყველა საფიქრალს გავანდობ მთვარეს შევიმოსები სიდინჯით მთების სიტყვა სამშობლო აქ შემაყარეს ამ სიყვარულით მე დღემდე ვთვრევი კვლავ მომხიბლა იდუმალმა მხარემ თეთრ ბილიკებს ჩრდილავს ჯიხთა კვალი ყინვაწვერთან ჩაუმუხლავს მთვარეს ტკბება ხევის სილამაზით მთვრალი ვარსკვლავი ვით ზეცას მოსწყდა ფიფქი გერგეტის მთას წმინდა შუბლზე კოცნის ცელქნიავთან ღრმახევისკენ მიქრის კლდესადნება სიზმრებისთვის მოცლის და შეიზვავებს ძინა გაყინვიათ ძვლები ბებერ ლოდებს მდუმარება ერგოთ ღვთისგან წილში სამდურავზე ზამთართან აბოდებთ თოვლს ღამისთვის შეუცვლია ფერი სიპებს ლოკავს გულმოსული თერგი დარიალში ზარებს რეკავს ბერი მთებს აფხიზლებს ყინულშემოხერგილთ არტახ საკრავს თოვლი გულხარ ფხევებს ირგვლივ თეთრი სისპეტაკე მეფობს სამებისკენ კრძალვით ვიწვდი ხელებს ჩემ სამშობლოს უმფარველი ღმერთო ჩემო ნისლიანო მთებო ქვებზე მომღერალო თერგო ექოს მოყოლილო ხმებო წილში უთქვენობა მერგო ბედმა გამიტყუა შორეც ნატრა დამაბედა თქვენი ვუსმენ უცხოთ მიეთ მოეც არ მყავს აქ ნუგეშის მთქმელი ღრუბლებს და ვემგზავრე ფიქრით წუთით ჩავიმუხლე მტკვარზე მერე უღელტეხილ სიქით დეკა მომეხვევა მხარზე ვიგრძნობ ჩემი მთების სუნთქვას მზერით უფსკრულს წვდები ძირში ბედო ნუ ხარ ცივი გულქვა სათქმელს ნუ მიყინავ პირში მინდვრად გადათელილ ბილიკს წითლა და ყოვებულ ველებს ნატრო ტანში ჟრჟოლა მივლის შორით კრძალვით გიწვდი ხელებს ჩემი მთა ჭიუხის ნატრას აქ ნუ დამიმიწევ ბედო დრო კი უკვე იწყებს ათვლას ღმერთო შენს მეც ვიღას ვენდო მე როგორც ემიგრანტი სულშორიდან ველაპარაკებით ჩემს სამშობლოს ჩემს კუთხეს ამიტომ ცოტა თითქმის ყველა ლექსში სევდა მეტოქს განასიკვდილის შიში მაქვს სადაც ვიწროა იქ გაწდეს არ მინდა სამშობლოს ნატრის ყმესა უცხოიც წამოცდეს არ მინდა შორეც მიყევოს გულს დარდი მიჭავს მღილივით შორს ჩამოუწოდები ჩემზეცას გულს საწვეტილი ღილივით ჩემს ბედის მწერელს ვემდური შორს გამიტყუა გამწირა თაჭი უხებში გაზრდილი წალთა დონემდე დამწია განაბევრამეს ვთხოვლო ანდა ვემალვი სიკვდილსა ხის მიწაწყალზე მოდამსდევს განჯობებს სასო მიხილსა თულაშ კაცია მაცადოს გულს ჩახუტება მამულის შემაგძლობინოს სურნელი მიწის ცვარგა და ნამულის მერეც ცადოს და მესტუმროს არც მე დახვდები ჯაბანი ცელს ქარაბს სადმე მივუმტრო სისხლის მორევში გაბანილს განასიკვდილის შიში მაქვს სადაც ვიწროა იქ გაწდეს თებმა რომ ვერ დამიტირონ გული იმაზე არ დამწენეს ჩემ თაობის ბიჭებს და გოგონებს ნამდვილად ეკნებათ იმის თქმის ბედნიერება რომ სიცოცხლეში ის ლეგენდები უნახავთ ვინც დღეს აი აქ თავმდაბლად თქვენთან ერთად ჩვენთან ერთად შედან და ნამდვილად ეს მათი ბუნებრივი მდგომარეობა სწორედ მათი თავმდაბლობის მათი უშუალობის მათი ქვეყნისადმი დიდი სიყვარულის გამო შეაფასა ასე ქვეყნიერებამ და შემოქმედებამ სწორედ მათმა წინაპრებმა რადგანაც იმ ქვეყანაში სადაც თუნდაც ვაჟა დადიოდა ყაზბეგი დადიოდა მის სამშობლოში ვართ ძალიან ძნელია რამე დაწერო, ძალიან ძნელია რამე თქვა ისეთი ახალი, რომ
ჩვენნაირმა უმადურმა ერმაც კი რაღაც დონეზე შეიძლება დაგიფასოს და წინ წამოგწიოს. ბედნიერება კიდევ ერთხელ რომ აი ამ დარბაზში არის სწორედ ჩვენი ბატონი ტარიელი, გიული არის ამ დარბაზში, მისი საღამოა. ამ დარბაზშია ბატონი გუჯაბურდული, მამა თავმას თითოული ჩვენთაგანი და ძალიან ბედნიერი ვარ რომ თბილისისთვის, საქართველოსთვის, ჩემი კახეთისთვის განსაკუთრებით საყვარელი კაცია თქვენთან და ჩვენთან ერთად. ისეთი კარგი კაცია, ისეთი მადლიანი კაცია, რომ მის დანახვაზე არ ვიცი რა შეიძლება გაგახსენდეს გარდა სიყვარულისა, რა შეიძლება გაგახსენდეს გარდა სიხარულისა, რა შეიძლება იმაზე მეტი გაგახსენდეს ვიდრე შენი სამშობლოა, ფიროსმანზე მეტი რა შეიძლება გაგახსენდეს, როგორ შეიძლება გაგახსენდეს, არ გაგახსენდეს მისი საოცარი ლექსი, შენ სანთელი ხარ სუსტი უბრალო, მაგრამ რამდენი კონესა გიგრძნია, შენ საქართველოს ჭირის უფალო, ბედნიერი ხარ, წვა შეგიძლია. ჩვენ თემურ ჩალაბაშვილს მივესალმებით. ეხლა გიორგი გამაწესვა პირდაპირ. მე თეთრ ფონზე როგორ კარგად ჩანს. ენერცვა. ენას გეფცებით მართლაც. რომ ისეთი მშვენიერი ქალბატონის საღამო გახლავთ, რომ მე მინდა რომ დღეს მხოლოდ ის იყოს წარმოჩენილი და ჩემ გიორგი დიდი მადლობა. ბედნიერი ვარ ნამდვილად, რომ ამ საოცარ თას, ყაზბეგის ხევს, ვესტუმრად დღეს და გვაქვს საბაბი ამისი, ასეთი მშვენიერი ადამიანის, მონატრებული თავისი მშობლიური კუთხის. აი ხომ ხედავთ, როგორი ტკივილიანი ლექსებია და პოეზია უპირველესად ტკივილია თორემ, როგორ მოახერხებს კაცი გარითმებს, როცა სული უფრო მაღალია ვიდრე ოსტატობა, ხანდიხან ესეც ძალიან საინტერესოა და სწორედ აი აქა გვაქვს ჩვენ საქმე, როცა გიულის ლექსებს კითხულობ, რომ უსაზღვროდ შესანიშნავი პოეზია კია, მაგრამ შიგნით კიდე სხვა რაღაცა უღრნის მას კარგი გაგებით განწყობილებას. ეს არის სევდა, განუკრელი პოეზიისადმი განუკრელი სევდა და ტკივილი თავის დიდი მარადეული სალოცავი ხატის მიმართ, როგორც საქართველოა და როგორც ჩვენი ასეთი დამცრობილი ვითომ, მაგრამ მაინც სავსე, სავსე მზითა და სავსე საოცრებებით. ეხლა მოვდიოდით და აი არ არის საოცრება, რომ ასეთ საოცარ მწვერვალებზე როგორი მზეები ანათებს, რამდენი მზეა ყაზბეგში. მოგესალმებით. ჩემო ძვირფასო გიული, გენაცვალი. იყავით ბედნიერი. ღმერთმა დიდხანს გამყოფოთ თქვენს მიწა-წყალზე. არა უშავს რა, თბილისში შენი სამშობლოა. სადაც ლექსი დაგწდებათ, იქაც თქვენი მიწა-წყალია. ამიტომ მე ძალიან დიდ სიყვარულს გამოვხატავ თქვენს მიმართ. კარგად გინაცვლეთ. მე მინდა რომ სოფო ჩხარეულს თხო ქალბატონი გიულის ლექსებით ჩვენს მასპინძლებსაც და სტუმრებსაც მიესალმოს. ჯავალი წლების გადაკარგული უხთო დაღლილის შორით მოვდივარ. სამეგებება გადაკალმული მე ამ წალკუთში უცხოროდი ვარ. თითმოწყვეტილი ზვავის ფიფქი ვარ ამ ღრეულ თერგის ნაპირზე რიყე. ხევის ბერთა გამბრძნული ფიქრი ვარ წლების ფერხულმა შორს რომ გამრიყეს. მყინვარის შუბლზე ნისლის ფთილა ვარ წმინდა სამების სარკმლის დირე. დარიალს იქით აბა ვიღა ვარ თერგიც განგაშით ლოკავს მთის ძირებს. მაღლა ჭიუხში ჯიხვთა ჩრდილი ვარ ჩამონაშალი ჩლიქებით ღორღი. მთების ადათი წესით ზრდილი ვარ ყაზბეგის ბილიკს მივყვები ღოღვით. დარიალაში კლდეს მოწყვეტილი ტაძრის საძირედ მგორავი ქვა ვარ. ყინულის მთებში გამოკეტილი მოჩხუბარიძის უმცროსი და ვარ. აქ მშენებარე დიადი ტაძრის შორით მლოცველი ერთი მრევლი ვარ. დიდი ყაზბეგის უთქმელი აზრის მაძიებელი სიტყვის მღრნელი ვარ. ტრიან ბილიკზე კენჭი ვარ მთისა ცხენის ფლოქვიდან ხევს ჩაკარგული. ხოხბის ღინღლი ვარ ნაგლეჯი ფრთისალამას ფერებში ყელს ჩაქარგული. მოჩხუბარიძის ნაბდის კალთა ვარ გასველებული წვიმის წვეთებით. ღმერთო ძლიერო დღეს მის კართან ვარ მოწიწებით და სულის კვეთებით. დიდი ყაზბეგის ფიქრის კონა ვარ მესმის ელგუჯას ხანჯლის ტრიალი. ამაყ მოხევი სისხლის ჟონვა ვარ გაუმაძღარი მზაღოს ტრფიალით. ნისლში ჩაფლული ხევის შვილი ვარ ჯიხვთა ყვირილი ექოს რომ მისდევს. მე ჩემს ყაზბეგთან სუნთლად ჩვილი ვარ იმაზრებს ვძერწავ გულში რომ მიდევს. არწივთ საუფლო ღრუბელთ მონისლეს ბურუს მიარღვევს თეთრი იაბო, აქ ხევისბერი კლავკლავოს ონისეს ნუნუს გზას გასქერს კლავაც იაგო. ვეძებ წინაპარ სიტყვას ალესილს მათ ნატერფალზე მტერსავშლი ფრთხილად, ხევისბერის ხმა ყურში ჩამესმის ვისი გორის ვარ კლავ გამაფრთხილა. ბატონო ახტან გაჩეჩილაძეს თხოვთ რომ
ეცეო ჩაუმზანდა ის თბილისიდან და მის ძმადნაფიცია კაბოტონ გიულისი მის მეგობარს საპარლ ადამიანს მოეფეროს. მე გიული რომ ნახე, ეს იყო პირველად წერათა კავშირში ანა კალანდაძის საღამოს. დიდი ქართველი პოეტის ჩვენი ოჯახის ნათლი რომ იმზადებოდა კაბოტონიანი. ეგ წაიკითხა თავისი ძალიან ლამაზი ლექსი. მორიდებით, მოციწებით. ფათაშოვის ასეთვე მახსოვს ჩემი გიული ამ თელის ნახვარ საღურის გალობას ასეთვე ლამაზი ჟუჟუნა თვალებია. როდესაც მე და გიული დავძმობილდით მის საერთაშორისო სამხატვრო სალონში, პოეზიის სამხატვრო სალონი, ფათაშოვის ამბობენ რომ ქალაქის ბოლო არა, ქალაქი იქიდან იწყება ჩემი გიულის სახლიდან, სადაც მისი ლამაზი სახლია. იქ ტარდება ყველაფერი სიყვარულის სილამაზით. მე მახსოვს კიდე ერთხელ, როდესაც გიური ასეთი მოციწები და მორიდებით შეხვდა მის უწმინდესობას, რომელსაც ბედნიერი ვარ, რომ მისი პირადი ექიმი ვარ. ეს იყო მეცნიერებათა აკადემიაში, დიდი მეცნიერის იუბილე იყო და კაბატონი გიული შეხვდა პატრიარქს, როდესაც დამთავრდა სხდომა და ყველას გაუკვირდა მისი უწმინდესობა. ხუთი წუთზე მეტი არდოს არ ჩერდება, ნახვა საათზე მეტი გაჩერდა და ჩემ გიულის ეპატეჟებოდა, ეფერებოდა, დალოცა. და სწორედ არამდენიმე თვეში ჩვენ აქ ჩამორჯვადით ის იუბილეზე, როცა გაიხსნა დიდებული ეკლესია და მე დაპატეჟა თავის სახლში სნოში. მე გიურიზე ძალიან ბევრი რამე შემიძლია ვთქვა, იმიტომ ვთქვა, შემიძლია ის ჩემი ნამდვილი და არის სისხლით, ხორცით, ეს დაფიქსირებულია ყველა სატელევიზიო არხზე და მე მეამაყება, რომ ჩემი გიული დღეს საქართველოს უყვარს. ამ ადამიანმა არადროს უმძიმესი წუთები გაიარა და თავი არაფრის წინაშე არ დაახარა. ყოველთვის თავაწეული ხვდებოდა ყველა უმძიმეს წუთს. ბევრმა იცის, რა მძიმე პერიოდი გაიარა გიული, რატო ჩავიდა ირლანდიაში და ქალი, როდესაც ირლანდიაში ჩავიცანდება იქ და თვითონ იმ დიდი ბრიტანეთის ულამაზეს ადგილას განასახიერებს მთელ საქართველოს, ეს უკვე დიდი მიღწევა. იყო პოეტი, აქ პოეტები ბზანდებით, ეს უდიდესი საქმეა, მაგრამ იყო პოეტი ქალი, ეს უკვე ღმერთის მიერ, ღვთის მიერ დაჯილდოებულია. ჩემო გიური, ეს ერთი და სხვა მრავალი. შაშან დიდი იუბილე ჩატარდა საპატრიარქოს სამების ტაძარში, მე არ დამეწება გიურის ცრემლი, როდესაც იქ გახარებული და გაბრძანებული იყო, მაგრამ დღეს აქ რო შემოვდა, ჩემი გიული ათჯერ ამაღლებული, ათჯერ ძლიერია თავის ლამაზ ხაზვეში. გაიხარებ. მე მინდა რომ განსაკუთრებული სიყვარული, განსაკუთრებული პატივისცემით მისამო ადამიანს, რომელიც ამაგრებს რო იყვენ თქვენთან ერთად საქართველოს მთას, ამაგრებს ჩვენი აღმოსავლეთის კახეთის მთიანეთს, ცხეთა მთიანეთს განსაკუთრებით ამაგრებს, ჩემ მთიანეთის რაიონს, ჩვენი აი აქედან არაერთი დღეს სტუმრიდან არაერთი აიქიდან წარმოშობ მამათავმასი იქიდან ბრძანდება, ბატონი ტარელია მთიანეთის რაიონიდან, მამათავმასი ერთ-ერთი პირველი მოძღვარი იყო მის უწინესობის აღსაყდრების შემდგომ, რომელიც მთიანეთში ბრძანდებოდა და პირველი ტაძარი სწორედ მას ჩაბარდა და მისი რო ეთქვა მსახურებით დაიწყო აღმშენებლობა ამ ეპარქიაშიც, დღეს რომელსაც მე უფე თადეოზი ხელმძღვანელობს. მე მინდა რომ აი ამ რაიონის გამორჩეულ ადამიანს მივესალმო, გამორჩეულ პიროვნებას, რომელიც თავისი თვითნაბადი ნიჭით, თავის საკუთარი ნიჭით, ან ღმერთმა რო პირდაპირ მისცა და აი ეს თავი დაანება, რომ ახლა შე როგორც გინდა ისე გამოიყენო, აი ეს ადამიანი ჩვენთან ერთად არის, მე მინდა რომ ეკაბაიაშვილს ხომო. ეთავი თუ გაყავს ხომ
Thank you.
მართლა ის უათია ერთ-ერთი გულწრფელობის კაცი ნახო დედამიწაზე, ვისაც ბავშვივით სტკიოდეს და უხაროდეს ყველაფერი. საკუთარი ტკივილი დიდი ქონდეს, საკუთარი მწუხარება დიდი ქონდეს, მაგრამ თავისი იუმორით, თავისი გულწრფელობით, თავისი უბრალოებით ისე გადაგატანინოს, ისე გითხრას, ისე გაგეხუმროს, რომ განცდაც არ დაგეუფლოს იმისა, რომ ეს კაცი დიდი ტკივილი დადიოდეს ქვეყანაზე. დიდი ტკივილიც ჰქონდეს, საფიქრალიც ჰქონდეს, საწუხარიც ჰქონდეს, მაგრამ არც ლექს აკლებდეს, არც მის ლექსებზე შექმნილ სიმღერას აკლებდეს რაიმეს. ნამდვილად დღეს იშვიათი თუ მოიძებნება ქვეყანაში ადამიანი, რომელსაც შეიძლება სულ 70-მდე ლექსი ჰქონდეს დაწერილი და 37-მდე სიმღერა იყოს ამ 70 ლექსიდან შექმნილი. ნამდვილად იშვიათია ადამიანი, რომელზეც შეძლოს ქვეყანაში თითქმის კარდასჩეს მომღერალი, რომ მასზე სიმღერა არ იმღეროს, მის ლექსზე სიმღერა არ იმღეროს და მართლაც სამართლიანად უწოდონ მას, რომ მის ლექსებს რომ ამღერებული ლექსები უწოდონ მართლა. ნამდვილად თქვენც არ დაგჩათ ვალს, როცა ამაყო ბუდა მაყრელო, შემოძახა და მთელ საქართველოს ამღერა ეს ლექსი. ჩვენ საყვარელ და ჩემთვის ძვირფას მეგობარს, დიდ, ძალიან დიდ ქართველს, მამათავ მას მინდა რომ თხო. ძალიან დიდი პატივია, მე მიყვარს საქართველოს კუთხეები და მისი უწმესობით, ბედნიერო რომ მისი უწმესობით კუთხეებს წერ ლექსებს საერთოდ და ყველა კუთხეზე წერ მისი უწმესობით კუთხეებით. მე მინდა მივესალმოთ დღევანდელი დღის თავად ადამიანს, ქალბატონ გიულის, საქართველოს ნიჭიერების ქვეყანა და ჩვენ ერთმანეთს ვერაფრით გავაკვირებთ. ქალბატონ გიული გვაკვირებს თავისი კარგი ადამიანობით, კარგი ქართველობით და თავისი კუთხის სიყვარულით და მოესალმე და მოეფერები და მივესალმე მას და თვითონ თქვენთანგანს ღმერთმა დაგლოცოთ და 21 საუკუნეზე უფრო მეტად შეიძლება მე-20 საუკუნე იყო პოეზიის, მე-19, მე-18 საუკუნე, მაგრამ დღესაც არიან ადამიანები, რომელიც თავის შემოქმედებით გვახარებენ ჩვენ და პირადად გიულზე, რა ვიცი, არა მაქვს ამ შემთხვევაში და შემდეგი სამოსვლის ისინი მქონდეს ლექსი და წაგიკითხავთ ლექსა, რომელიც თქვენს კუთხეს მოეფერე. უფრო სწორედ სიმღერას დაგიკითხავთ. შეიძლება მოსმენელი გაგწნა. ეძღვნება ქალბატონ გიულს და ყველა თქვენთანაც. ვიყავი, როდესაც მისმა უწმიერსობამ დარიალის სამმართველო კომპლექსი მაშინ და იმაშინ გამოვიკითხე, რომ შეცდომა არ მომსრულდა აქაური ისტორიულ ადგილებზე და იმის მიხედვით დავწერე. მოუხვევია ნისლები ხევის პატარძალს მზიანსა, ამაყად ამოზიდულა გულს უთქმენ ყინულიანსა, დარიალის კარს ჩავხედე მგლის ფერსა სალის კლდიანსა, ნაკვეთსა გორგასლისასა ღვთისაგან სახელიანსა, იცავენ მოხევეები მტერი ვერმისცემ ზიანსა, ზევით მყინვარწვერს გოროსა ქვევით თერგს კალმახიანსა, წყალად ხიდის ნიშ სანთელი უკუმს ებრძოდა წვდიათსა, დილის მზე ამოდიოდა ცრემლის დიოდა იასა, დაბადებულა ქალთამზე ამბობენ ნაწილიანსა, თამარის ციხის ნაშალი გვიამბობს ისტორიასა, კიდევაც დაზრდის სამშობლო ვაჩკასთა უმახიანსა, მამულისათვის ვიტყოდეთ სიმღერას მრავალხმიანსა. ამაღამ ჩემთან არ არდა ჩემს ბრალდი ფოტკერია, ვეღარც კარავში შევცულვარ, ვეღარც იგადმიხედნია, დალად შევათულ ძარბივით თემი წირგა და მეღობა, მეგია ქედან შენამდე პრენას მეღობა, ძალად შევათულ ძარბივით თემი წირგა და მეღობა, მეგია ქედან შენამდე მეგია პრენას მეღობა, ქედზე მგელივით გადმოვალ ხევ-ხევ ჩავყვები მდინარეს, რომ მთვარის ჭურზე შეგასრო თვალები ლაღად მძინარეს, შერჩებულა მის ვარსკვლავო ქალოშავ ძამძამიანო, ბინდის მოსვლამდე მიცარე თუ მოსვლა დავაგვიანო, ვაიზულალარ იყვარლარ დამაც გამე გარემი, ვლავმე და ჩემი ნავალი ქერსი მიდგად ვიპარგები, ვლავმე და ჩემი
საქართველოდან წასული ადამიანი ემიგრანტი პასუხედველობაში, რომელსაც თან თავისი მიწა წაეღოს და იმ მიწით არ იკლავდეს იმ ნატრებას, იმ სიყვარულს, იმ სურვილს, რაც სამშობლოში მყოფთ გააქვთ და მდიდრები ხართ ამით. ჩვენ ამ პატარა მიწის ნამცეცებით ვიკლავთ იმ ჟინს და იმ სიყვარულს. ახლა საქართველოს მიწაზე წაგიკითხავთ ლექს. ჩემი მიწა. სამშობლოდან შორს გაქცეულს ჩუმად მიმაქვს მუჭით მიწა. გევარ გულში სიცხე ჩაქცეულ სევდა მცრემლებს გზა კვლავ მისცა. ვეფერები ჩემს წილ მიწას ებკურება ჩემი ცრემლი. მიწისუნი აქაც მიცავს ჭირსა შიგან აქაც მშველის. დაეკიდა ცრემლი წამწამს ხელის გულზე მიწას მისწვდა. უცხო მიწის მადლის არ მწავს ჩუმად კვნეს ის ჩემი მიწა. სხვის მიწაზე გადაკარგულს მართფობს მიწა ერთი მუჭა, ცას ვიხსენებ გადაკალმოს ნატრას ბოლო კვლავ არ უჩანს. ნაკუც ნაკუც დაჭრილს კიდევ მეც მოგპარე მიწა მუჭით, ძვირფას ტვირთად მოგიკიდე შეუდექი ბილიკს თუ ხჭირს. მალვით, ცხადად, მუჭით, ჯიბით, ყველა მერთად თუ ცალცალკე, შიმშილით თუ სხვათა ჯიბრით, სახლკარს ფუძე დაუცალეთ. ცხელო მიწავ, გულს რომ მიწვავ, ჩემს მამულს ნუ დამაცილებ, დაგიბრუნებ კუთნილ მიწას, თუ შენს მკერდზე დამაძინებ. სამშობლოდან გადახვეწილს, ხელის გულზე მიდევს მიწა, დარდის წელში გადატეხილს, ცხელი მიწა ხელებს მიწვავს. თქვენ ალბათ უკვე შეჩვეულები ხართ სიტუაციას, თუ არ ვიცი როგორ თქვა, მაგრამ უცხო თვალი ყველაფერს სხვანაირად და სწრაფად ამჩნევს. აი იქიდან დანახული მაინც უსვა იყო და რო ჩამოვედი აქ რომ დავინახე, ძალიან ტკივილით ჩამრჩა გულში და აი ნატრა როგორი მინდოდა რო ყოფილიყო, აი ეს ნატრად დავწერე და იმას წაგიკითხავთ. ნეტამც კი ამიხდებოდეს. გულს და გროვილი ოცნება, ნეტამც კი ამიხდებოდეს. სიცოცხლის მდომა წყურვილი არასდროს წამიხდებოდეს. სამშობლოს ნატრით ეს გული არასდროს მამიკვდებოდეს. ღალატით ნასროლი ტყვია ქართველს არ მამიხვდებოდეს. შურით პირ გამეხებული ძმაკარს არ მამიხვდებოდეს. სამშობლოთ შორს გასაქცევად საქმე არ გამიხვდებოდეს. ტრისისხში ამოსავლები ხანჯალ არ გამიცვდებოდეს. სამშობლოს გამყიდველისთვის ტყვია არ ამიცდებოდეს. ბრძენკაცთან უბირ უმეცარს სიტყვა არ შამიცდებოდეს. რწმენაში უფლის მადლმოსხმულს ეშმა არ შამიჩნდებოდეს. დედმამის შემარცხვენელი შვილი არ გამიჩნდებოდეს. სხვის ქონებისკენ მაცდურად ხელი არ წამიცდებოდეს. ძმაძმისთვის ავის მდომელი მიწაში მცდა მიწდებოდეს. მოღალატე და მოშურნე ცეცხლშიაც ჩაიწვებოდეს. ლიქნა შურისგან ქართველნი მთლიანად დავიცლებოდეთ. უფლისგან ნალოცნა კურთხნი სიკეთით შავიცვლებოდეთ. ძმაძმასთან ჩახუტებული ბარაქით ავივსებოდეთ. სამშობლოს მოწყვეტილები თითებზე დავითვლებოდეთ. ქართული ვაზის ნაჟურის ლოცვებით დავითვლებოდეთ. უფალო შენ სადიდებლად არასდროს დავიღლებოდეთ. ქართველთა ერთიანობა არასდროს დაირღვეოდეს. ტაძრებში ბერთა გალობა უფლისკარს დაიღვრებოდეს. ტყუან მართალიც უფლისგან ღრუბლებში გაიცრებოდეს. არაგველ შიშით სამშობლო ტრისაგან დაიცლებოდეს. სამშობლოს მიწა ნატანჯი ვერცხლზე არ გაიცვლებოდეს. ნეტავ დღევანდელ დღის მადლით ოცნება ამიხდებოდეს. ჩემ სამშობლოში სიკვდილი ნატრად არ გამიხდებოდეს. ტაქსში იქ ირლანდიაში ტაქსში ჩავჯექი და ტაქსის მძღოლი ხა შემატყო სახეზეც იერზეც ალბათ საუბარზეც რომ ირლანდიელი არ ვიყავი და საიდანახარო და საქართველოდან მეთქი და არ ვიციო საქართველოს სად არისო. აი ხომ უნდა გეთქვა და აი გაბრაზებდა იმას იქ კი გავიცი პასუხი მაგრამ სახში მოსულა მე ლექსი დავწერე. მე ქართველი ვარ. მითხარ სად არის შენი სამშობლო? ერთმა პირშავმა მკითხა დიდგულად. ჩემი სამშობლო იქ არის, სადაც გზები უფსკრულზე ჩამოკიდულან. მე ამ შეკითხვა მცრემლი მადინა, გულში შემიძრა ტკივილის მახრა, თუმცა შორსა ვარ ჩემი ქვეყნიდან მისი სურნელი მაინც თან მახლავს.
თუ გაგიგიათ მეფე თამარი, გორგასალი და დიდი დავითი, იმდენი წლების იქეთ მოვდივართ, ვერც წარმოიდგენთ დავებს დაითვლით. მე ქართველი ვარ, ჩემ სამშობლოში ველმინდვრებია მზით მოქარგული, მე კი ცხოვრების უკვე მართობით ემიგრანტი ვარ გადმოკარგული. ჩემი სამშობლო მაშინ ყვაოდა თქვერო მასჩადით არსად რუკაზე, სოფლიოს ცნობდა ქართველ ვაჟკაცებს, ლექსებს უძღვნიდნენ ქალებს უნაზეს. ჩემ სამშობლოში დედაზე უწინ, სადღე გრძელოში მამულს იტყვიან, უფროს უმცროსის პატივისცემა დასაბამიდან დღემდე იციან. ენის, რწმენის და ჯიშის სიმტკიცე საუკუნეებს ითვლის უთვალავს, შოთას, ილიას, აკაკის, ვაჟას, სიბრძნე თაობებს კლავგზას უკვალავს. ჩემი სამშობლო იქ არის, სადაც არწინი კლავად ზრდიან მართვეებს, სადაც მომხდურნი ჩვენს კუთვნილ ედემს გვაჭრიან, გვგლეჯენ ისევ გვართმევენ. იქ შორს ტაძრები უფლის დიდებად, თვითონ ზეცამდე ამოზიდულან, დამტრისაძლევად დღეს ჩემს მამულში უკვე გმირებიც წამოჩიტულან. მეც ჩემ სამშობლოს დაუბრუნდები, რადგან იქ ტირის ჩემი სანთელი. მადლობა უფალს, რომ ჩემს მამულში, ჩემს სამოთხეში გავჩნდე ქართველი. მოგესალმებით ყველას და გიგზავნით გულთვილ მოკითხვას ჩემს უდიდეს ქართულ სიყვარულს შორეული ამერიკიდან. მიესალმები ამ საღამოს ყველა მონაწილეს და მის მთავარ გმირს უსაყვარლეს გარეულს. არ ვიცი ეს მერამდენი საღამოა საქართველოსი გამართული ჩემი საყვარელი პოეტებისა, რომელზეც უსაშველოდ მწყდება გული. გული მეთქი ვამბობ, მაგრამ სული კი ახლა ნამდვილად მანდ არის თქვენ შორის ტრიალებს და ყველას გეფერებათ. საბოლოოდ დავრწმუნდი, რომ ფიზიკური კავშირები მხოლოდ იმის მერია სამსიამოვნო, როცა სულიერი ურთიერთობა ჩამოყალიბდება ადამიანებს შორის. აკი სულია ყველაზე ღირებული, რაც კი ადამიანს გააჩნია. ხოდა გცნობთ ჩემი ცოდვილი სული, გცნობთ და უყვარხართ ძალიან. გიული, ჩემო საყვარელო, ასე შორს მყოფს უკვე სხვანაირად მესმის შენი ლექსების წუხილი და სევდა. ახლა უკვე ვიცი რა დარდი აწუხებს ემიგრანტ პოეტს, ახლა სხვანაირად მესმის შენი. მე ის ლექსი მიყვარს სითბოს, ტკივილს, ქართველობას, სიყვარულს ერთნაირად რომ შემაგრძნობინებს. მე ის ლექსი მიყვარს, წაკითხვის მერე რომ გამყვება და რამდენიმე ხანი გონებიდან არ გამდის. მე ის ლექსი მიყვარს რომ მღერის, მაგრამ ეს ყველაფერი მხოლოდ იმის შემდეგ, როცა ლექსის ავტორის კასტმოყარებას, თავმდაბლობას და მოკრძალებას დავინახავ. მხოლოდ ამის შემდეგაა ჩემთვის ათასჯერ მეტად სასიამოვნო ლექსის ხარისხი. სწორედ ასეთ პოეტს ვთვლი ნამდვილ პოეტად, რადგანაც სულიერების გარეშე ფიქრობ რომ პოეზიას აკლია თავარი სასიცოცხლო ძარღვი. როცა ლექსი და ავტორის სული შერწყმულია ერთმანეთთან, ეს უკვე ღვთის დიდი წყალობაა. აი ამ შემთხვევასთან გვაქვს საქმე ხალბატონი გიულის შემთხვევაში. მადლობა ამისთვის უფალს და მადლობა შენ მზესავით ნათელი სულის ქალბატონო. გულში გიკავდი დიდი სიყვარული, თუმცა ვინ ჩამოთვლის ჩემ ფიქრში უკვე რამდენჯერ ჩაგიკარი გულში. იცოცხლე დიდხან შენ მიწა წყალზე და იბედნიერე შენი შემოქმედებით და საყვარელი მკითხველი სიმრავლით. ეს ლექსი კი მართალია ძველია, მაგრამ შენ მოგიძღვენი, შენ გეკუთვნის და შემდეგის დაწერამდე უნდა მაპატიო. ლოცვა და ვეფერები ამ საღამოს ულამაზეს სტუმრებს, რომელთა შორის ვიცი რომ გახლავთ ჩემი უსაყვარლესი სულის მგოსანი ბატონი ტარიელ ხარხელაური და ყველა ჩემთვის ნაცნობი თუ უცნობი ადამიანი. უფლის მადლი არასოდეს მოკლებოდეთ. სხვა გვარ გულიანი ქალი გიული ჩქარეულს. შენებ და უდგები ლოცვად, ნატვრით ჩემ თან ხარ და ჩემში. ღინუს გვიზიარებ მორცხვად ქალავ ალექსილო მთებში მუზებს გვინაზებ და შვენი თაფლად გეღვენთება ბწკარი დახვალ სათნოებამ ჩენი სხვა გვარ გულიანი ქალი ისე ჩემი ხარ და შორო რაღაც გასაოცრად წმინდა ქალავ და მიდგია თოლი შენებრ შემძლებოდეს მინდა ღმერთმა და გილოცოს გზა და გულზე გადაგყაროს მწუხრი მინდა მოგაწვდინო ხმა და კრძალვით მოგიყარო მუხლი ისე მიყვარ ხარ და მძალავ რიდით შემოგბედე ლექსი ღმერთმა და გილოცოს ქალავ ჯიში ჯილაგი და ფესვი ნანა მეფარიშვილი ამერიკის შეერთებული შტატების ეგეთი კარგი კაცი, ესეთი მართლა ნაღდი ქართველი ლირიკაშიც, ქართული პოეზიის ლირიკაში ასე მეტად ძლიერი, ქართული ლექსი საკმაოდ ძლიერი, პროზაშიც იშვიათია რომ მის თაობაში მართლა იშვიათია ასეთი ადამიანები და ბედნიერება როდესაც დღეს უკვე გამოჯანმრთელებულს ძლიერად ხედავ ამ კაცს და ის დღეს ჩვენთან ერთად არის. ბატონ სოსონაბირაძეს მინდავთ ხოლო სამი რამ არის, ალბათ რაც გამოარჩევს ქალბატონ გიულის, ეს არის დიდი სითბო, სიმართლე და გაბედულობა. აი ეს არის მისი
შემოქმედების ძირითადი დამახასიათებელი ნაწილი. Და აი თავდაპირველად ალბათ ფრთისნება იყო, რომ ბატონი ვახტანგი გამოვიდა და სწორედ დაძმობაზე დაიწყო საუბარი, იმიტომ რომ არ შეიძლება მამაკაცი ხალბატონ გიულის იცნობდეს და აი ძმის განცდები არ გაუჩნდეს და დური პატივი ანუ დასავით არ შეუყვარდეს ეს ადამიანი და ხშირად ძმაო რომ მომართავს ჩემთვის ეს ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს. Და მართლაც როცა მე გულის ოპერაცია მაქვს 7 თვის წინ გაკეთებული და დახმარება მჭირდებოდა, სწორედ ხალბატონი გიული უჩვენებდა ბევრ ჩემ კოლეგას, როგორია ნამდვილი მეგობრობა და კოლეგიურობა გასაჭირში და ამისთვისაც დიდი მადლობა მინდა მოვახსენო მას. მე მას რამდენიმე ლექსი მიუძღვენი, მაგრამ ერთ ლექსს აგიკითხავთ ახლა, რომელიც ძალიან მიყვარს. ამ ლექსს ქვია ემიგრანტ დედებს. შორს იყოს წეულა და ანათემა, ლოცვაში გულგამოხვეულები, ქართველი დედები ანათებენ ტაძრებად, ქცეული სხეულებით, და რადგან ეს მიწა ისე უბრუნავს, შიშველი მინდვრები გვავალებენ, სამშობლოს მწვერვალებს დავუბრუნოთ დედები, ქართველი გალავნები, მე ხალი ვერ ვნახე მოშვებული, სამშობლოს წყლულით და იარებით, ქართველი დედები დროშებივით, ქარში და წვიმაში ფრიალებენ, შორს იყოს წყევლა და ანათემა, ლოცვაში გულგამოხვეულები, ქართველი დედები ანათებენ, ტაძრებად ქცეული სხეულები. ლარისა ხაჭაპურიძეს თხოვთ, რომ ბატონ გიულის მეგობარს 2003 წელს ქალაქ ტრალეში ქალბატონ გიულის დაუსვეს მოურჩენელი დიაგნოზი. ეს დიაგნოზი შემდეგ, რა თქმა უნდა, სწორი გამოდგა. მე დიდ მადლობას უხდი ქალაქ ტრალეს ექიმებს, რომ შეცდომა დაუშვეს და დღეს ქალბატონი გიული ჩვენს გვერდით ესეთი ლამაზი და სახე და კარგად არის. აი ესეთ დროს, როდესაც მას ეს დიაგნოზი დაუსვეს, უკიდურესად შეშფოთებული არის, შეწუხებული არის, შეშინებულიც არის. შეშინებული განა იმით, რომ უნდა მოკდეს, შეშინებული იმით, რომ იმუცხო მიწაზე არ მოკდეს. სწორედ ამან ასეთმა იმა დააწერინა ლექსი სიკვდილო, რომელსაც ახლა მე თქვენ წაგიკითხავთ. ლექსი დაწერილია ქართულ კილოკავზე, იკითხება. სიკვდილო, ოხერტიალო, აქ არ გამომკრა ხელია, სამშობლო არ მინახია უკვე რამდენი წელია, ერთ საქთხო კაცთა მოძულე გასწია შენი ცელია, დაბრუნდე ჩემსა მიწაზე, ამიღთეს ნატურა მწველია. შორეც არ მინდა სიკვდილი, მაცალე ცოტახანია, მკვდარი წამიღო ნაქედან, ამაზე ფიქრი ძნელია. ღმერთო, სამშობლო მანახე, დღედაღამ ნატრობ ამასა, ჩემი სამშობლო საერი შობია ყველა წამალსა. მაცალე სამშობლოს ნახვა მომნატრებია ძალიან, დღისით მზის ხიმა გამათოს განეს უმღერა მთვარიანს. ნეტავ თუ შევძლე ბავშვივით მშობელ მიწაზე სირბილსა, უფალო ერთ კითხო მიშველე, ჩემ თავს ნუ მიცემ სიკვდილსა. მშობელ მიწას თუ ვემთხვევი, ცას თუ ავხედა მზიანსა, ვეღარ დამჯაბნავ სიკვდილი ვერ მომაყენებს მზიანსა მჯერა. სამშობლოს დანახვა მომცემს სიცოცხლეს ახალსა, აქ შენ დამჯაბნე სიკვდილო, იქ მე ჩაგაცობ ლახვარსა. ვლოცულობ, როდის დავიგებ ლეიბად ქართულ მიწასა, საბნად მხურავდეს ლურჯიცა ის ვიძმო, ვინც მე მიწამა. ცურს მშობლის საფლავს ვემთხიო, აუნთო წყვილი სანთელი, შეცით დამლოცოს მზისხივი ფიქრები დღამენათები. სამშობლოს სუნთქვა მომარჩენს, სახეს მიუშვერ ნიავსა, მინდვრის ყვავილებს ხელს მოუხვევ გულზე დავიყრი იასა. მთაწმინდას შუბზე ვემთხვევი, სამებას უნთებს სანთელსა, ჩოქვით ვილოცებ ლომისას და ჩუმად ვეტყვი სათქმელსა. პირჯვარს გადვიწერ, თავს დავხრი და საქართველოს უგალობ, იქ დავიბადე, სიკვდილიც იქვე მაღირსე, უფალო.
შვილის გარდა ამას ვინმე თუძნელად მოახერხებდა ამ გოგონამ ისე კარგად ბოლო სიმღერა ეს დაუტოვა მთელ საქართველოს შენ ჩემოდო ტკივილო დაუტოვა ქვეყანას და საოცრად ლამაზად წავიდა ამ სოფლიდან თავის ანგელოზებთან ერთად თავის ორშვილთან თავის დასთან ერთად თავის მეჯვარესთან ერთ დღეს წავიდა მარადიულ სამყოფელში და სწორედ აი მუცოს გზაზე ხევსურეთში ცნობილი ტრაგედია როცა მოხდა და როცა მთელი საქართველო მართლა ერთ ტკივილად იქცა და ჩემი ძმის, ჩემი თეგოს ძმის, ჩვენი ძიატარიელის შვილობილის გელა დაიაურის ტკივილზე ტიროდა. მე ვიცი გელას აქ როგორ უნდა დღეს ყოფნა. მე დღეს ვიცი როგორი ცული და გულით აი ამ სიმღერის მუსიკის ავტორი სწორედ თეונה ქუმსიაშვილი გახლდათ. ჩენი საყვარელი გელა დაიაურის მეუღლე რომელმაც თეונה ეს ლექსი სწორედ არიელ ხარხელაურის ლექსი შენ ჩემოდო ტკივილო ამღერა და აი ესე საოცრად დაგვიტოვა ჩემი გელას მოკითხვა მინდა ქალბატონო გიული გადმოგცე დღეს შატილობა ის შატილის დებუტატი ბრძანდება და უბრალოდ როიტყვიან მთელი ბოლო ორი დღე ღნიდა რომ აი არ მინდა ჯერა თორე არ მინდა შატილში წასვლაო და ხევისკენ უფრო გული მომიწევსო და მართლა როიტყვიან აი ძალის ძალობით წავიდა მაგრამ იმის სული და გული აქ არის დიდი სიყვარული გადმოგცათ გელამ თენგოსთან დიდი სიყვარული დამაბარა რომ გადავცე მის მეგობარს და არ ვიცი არაერთხელ დიდი სიყვარულით კითხულობთ ხოლმე ბატონო თენგო აღარ ვისაუბრებ ის რომ თემურ ჩალაბაშვილის შვილობილია ტარიელის შვილობილია და ჩვენი საყვარელი დიდი პოეტი და კარგი მეგობარი არის მინდა რომ მისი სახელითაც მოგილოცოთ დღევანდელი დღე და აი ყვავილები შემაშვილო რომ გადავცე მინდა თქვა რომ შეიქმნა ლიტერატურული საზოგადოება ვერფლის ციხელი და მისი საპატიო ხელმძღვანელი ბრძანდება ქალბატონი მარინა ხარხელაური რომელიც გეგმავს არაერთი საინტერესო პროექტის განხორციელებას ჩვენი ქართველი პოეტების და მწერლების ხელსაწყობა და მივესალმოთ ქალბატონ მარინა ხარხელაური ორი დღეა ყაზბეგში ვარ და თქვენ წარმოიდგინეთ ქალბატონი სოფო ამ საღამოს სულის ჩამწმელი ისე ღელავდა რომ მე მიყვირდა რატო ღელავს თქო და დღეს დამეწყო ესეთი ღელვა რატომღაც თავი ვიგძენი მასპინძლად. მომიტევეთ ამას რომ ვამბობ, მაგრამ თვლიდი რომ ნამდვილი მასპინძელი ვიყავი. ორი დღე ვიყავი აქ მეტი კი არა. არა, ჩავთვალე რომ მე გიული ჩქარეულის მასპინძელი ვიყავი დღეს ყაზბეგში. ძალიან მიხარია ეს საღამო ასე თბილად რომ მიმდინარეობს და ასე სიყვარულით მიმდინარეობს, იმიტომ რომ ქალბატონი გიულის გაცნობა ჩემთვის როგორც რაღაცა გამონათება. გამონათება იყო იმიტომ რომ მის თვალებში
მის არსებაში მხოლოდ სითბო და სიყვარული იკითხება. მე თვითონ ძალიან კარგად ვიცი მისი სულისკვეთება იმდენად, რამდენადაც 4 წელი მეც ემიგრანტად ვითვლებოდი, მაგრამ მე დროულად შევძელი თავის დაღწევა და წამოსვლა იქედან. მეც ემიგრანტი ვიყავი იმიტომ, რომ გადამერჩინა თითეული ოჯახი, მათ შორის ჩემი ოჯახი პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველა დედა თავიდან რატომღაც ცდილობს, რომ ოჯახი გადაარჩინოს. მერე დავიწყე ხვისი ოჯახების გადარჩენაზე ფიქრი, მერე დავიწყე სოფელის გადარჩენაზე ფიქრი, მერე ქვეყნის რაიონის გადარჩენაზე ფიქრი და აი ამ ყველაფერმა ისე გამიტაცა, რომ რატომღაც ვფიქრობ, რომ აი მხოლოდ და მხოლოდ გიულისნაირ ქალბატონებს შეუძლიათ მართლა გადაარჩინონ ეს ქვეყანა, იმიტომ რომ ისინი ვინც იქ არიან, დამიჯერეთ, ცხარეცხრამდე ტირიან ყოველ ღამე, იმიტომ რომ მე თვითონ ბაბატე ხომ ასე ემოციურად საუბრობ. მე თვითონ ყოველი ღამე ცრემლით ვიძინები და ცრემლით ვიღუწევდი. მაგრამ ძლიე საკუთარ თავს რომ იტყვიან და კვლავ ჩავდექი ქვეყნის სამსახურში. ქალბატონი გიურის ასეთი ლიტერატურული სალონი, ნოსტალგია, რომელსაც სახელი შესაბამისია, აი ჩემთვის იყო პირველი სალონი, იმიტომ რომ მე თვითონ მქონდა ასეთი ოცნება, რომ ჩამოვიდოდი. მე თვითონ ასეთ სალონს დავაარსებდი. მე თვითონ შევძლებდი აი ამ ისეთი ლიტერატორების თავმოყრას, როგორიც ბატონი თენგო ავსაჯანიშვილია, როგორი ისეთი მომღერლების თავმოყრას, როგორიც ეკაბაიაშვილია, იმიტომ რომ მათ ფაქტიურად პატრონი არ აყავთ. მათ ფაქტიურად შეიძლება ითქვას ესეთი ჩაკეტილი მომავალი აქვს. სამწუხაროდ მე არ მინდა პოლიტიკა გავრიო, მაგრამ სამწუხაროდ ეს ჩვენი გამილი 9 წელი ამის თქმის საფუძველს და საბაბს მაძლევს. არ შეიძლება, იცით, რომ ბატონ თენგო ავსაჯანიშვილს წიგნები არ ქონდეს დაბეჭდილი. არ შეიძლება, რომ ეკაბაიაშვილს ელემენტარულად ფანდური არ ქონდეს, რომ არ აქვს მატერიალურად საშუალება, რომ ფანდური შეიძლება. მე ძალიან მტკივა თქვენი ტკივილი, იმიტომ რომ მტკივა ჩემი ტკივილი. ეს არ შეეხება ოჯახის პირად ტრაგედიას, ეს ამას ვლაპარაკობ, აი რაიონის ტკივილი, სოფლის ტკივილი. მე რომ მოვედი აქ, არ შეიძლება ასეთი ლამაზი მთავარი უპატრონო დარჩეს, რომელიღაც სოფელში არის 9 შვიდშვილიანი ოჯახი, რომლის სკოლაც იკეტება. სკოლის დაკეტვა იმას ნიშნავს, რომ დაიკეტოს სოფელი, უკვე ერთი ნასოფლარი შეემატოს. და მე ძალიან მიკვირცხობენ აი ხალხის, ვინც ამბობს, რომ ესე იგი ჩვენ უნდა გადავარჩინოთ სოფელი. რითი გადავარჩინოთ, თუ ეს შვიდშვილიანი ოჯახი წავიდა აქედან? აი ეს კარიბჭე, რომელიც დაიცლება ფაქტიურად, აღარ იქნება ჩვენ. და ესენი ძალიან ძალიან მტკივა ასეთი რაღაცა და ძალიან გამიცი და საიდან დავიწყე და საწავედი და ქალბატონი გიული ჩქარეულის სითფო, სიყვარული, აი მისი ლექსები კვლავ გვაძლევს იმედს, რომ ერთშენიერ დღეს დაბრუნდება, მთელი დედები დაბრუნდებიან, ქართლის დედები დაბრუნდებიან და ნამდვილად აი აქ იქცევიან ბურჯად. მე ამის ნამდვილად მჯერა, იმიტომ რომ მათ ოჯახები გადაარჩინეს, მათ საქართველო გადაარჩინეს და ისინი სულსაც დაუბრუნებენ საქართველოს და ამისი ერთ-ერთი შემძღვანელი აი ამ განწყობეს არის ქალბატონი გიული, იმიტომ რომ ის მაგალითს გვაძლევს, რომ ძიმი ავადმყოფიც კიდევ საქართველოზე ფიქრობდა და ძიმი ავადმყოფიც კიდევ იმაზე ფიქრობდა, რომ დაბრუნებულიყო საქართველოში. მას ძალიან ლამაზი, ბევრი კარგი ჩანაფიქრი აქვს და მე მჯერა, რომ ის აუცილებლად განახორციელებს ამას. მაპატიეთ ასეთი ემოციური მომენტი. სტუდია გუთანი, რომელმაც საღდგომოთ შესთავაზა განსაკუთრებით უკვე ფართო საზოგადოებას მიწის ჯული ფილმი, რომელსაც უწმინდესი მთელი 1 საათი 9 წელი ტროატირა. აი ჩვენ დიდი საყვარელი მამულიშვილი და ჩვენ დიდი პატრიარქი ზია ცეხნიაშვილს, ჩვენი გუთანის აი ამ სტუდიის ამერიკაში და გადაიღეს აი სწორედ ფილმი მიწის ჯული იქ და დაბრუნდნენ აი ამ მეოსამო და მას საკუთრებს ის მამულიშვილი. ეს უნდა გამიჩალიჩა, არ ვიცი, მაგრამ მაგონი. აი, მივიღე ეს 1.01 მივიღე, მაგრამ მე ჩვენ კაი. ასაკურველია, ლევან, მოდი რა. ლევან ქართველი დიდი ჩვენი გუთნელი კიდევეთი და ლექსოგელაშვილი მართალია, თუჩი აქ არ არის, მაგრამ სულითა და გულით აქ იქნება, თავისთავად ხადია, გიული ისე უყვარს და ისე გვიყვარს ჩვენ. სტუდია გუთანი სამხატრო საბჭოს წევრია, ჩვენი გიული ჩქარეული мама თეოდორე გიგნაძესთან, რეზო ჩხეიძესთან, გია ჭუბაბრიასთან და ივანე ჯაფარიძესთან ერთად რომელიც აგვესრევს დღეს. და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რადგან მისგან ბევრს ვსაუბრობთ. პირველი რაც მინდა თქვა, ახლა გამოსულდეს უსმენთ. ჯერეთი ავანტყოფობა ეკრძალება უკვე. დავდეთ ხელშეკრულება 100 წლამდე და მე ახალი ხელშეკრულება უნდა გავაგზავნოთ. ამიტომ
Арай ყველაფერმა ჩაიარა. Travese kimios madlobas var sheutvi, mara kide kai is mkhdeoba mogtses da dagvibrunes, rats kvekadreba chven kartvelebs, tuntsa aramgoni mkhdeobit iseni gjobnen, magram didi madloba ro naudino ta ese imedi ar gavikre da chamofodi da mogosiqvarule ise. Ai tsegan saobrobden ak megon tengo saobrobda ჩვენ ბოლო 9 წელი ესეთი რაღაცები გადავიტანეთ, რომ ქართული, ალბათ რა ვიცი, ყველაზე ცუდი ხასიათი გულგრილობა, უსულგულობა, რა იყო საქართველოს სიყვარული აკლდა, სიყვარულის ნაკლებობა. ეხლაც გვაკლია, განა ეხლა კი თავზე გადავდის, მაგრამ მე მინდა ვთხოვო ყველას, მათ შორის ჩემ თავს შევახსენო პირველ რიგში, რომ ეს ხალხი, აი ესეთი ხალხი, როგორც ტარიელია, თემურია, ჩვენი გიულია, გვიყვარდეს ყოველდღიურად აუხსნათ სიყვარული, ხალხო. ყოველ წამს, ყოველ წუთს. თორე ისევ დაგვიდგებიან წინ ის ბუღაძეები და დეფი და ჯერ დავითი რო ქვია და დეფსრო დაირქმევ. იქ დამთავრებული ეს ყველაფერი და კიდე წაგვიბილწავენ და შეგვიგინებენ ჩვენს წმინდანებს და ჩვენს ყველას გადაავლიან. და რა ამიტომ სიყვარულის ნაკლებობა თქო ერთხელ რეზუმეშულაძეს დაუწერე. დიდ წერილად შეიძლება ვინმეს მიაჩნია, მაგრამ ჩემთვის კაცი რომელიც შეურაცხყოფს 100000 წმინდანს და კეჭქვეშ დააყენებს დიდგორის ომის წარმატებას, ჩემთვის ის კაცი აღარა, არათუ საერთოდ და მე. ამიტომ მე სიყვარულის ნაკლებობა ვთქვი, ყველათ არ მითქვამს და ამ სიყვარულით, ამ სიტყვით მინდა მოეფერო ქალბატონ გიულის ჩვენი სტუდიის სახელი, ჩემთვის ის არის დარიალის კარიბჭე. აი თავისი ზნეობით, თავისი ადამიანობით, თავისი მართლაც ხალობით და კიდე აღა ეხა რო ჩამოვთვალო ის მისი ქველმოქმედება სიყვარული, რაც მას ჩვენთვის გამოუჩენია სტუდია გუნდისთვის, ალბათ დღევანდელი საღამო ნამდვილად არ გვეყოფა. ამიტომ ერთადერთი რაც შემიძლია მეუთხრა, მე პოეტი არა ვარ რასაკვირველია, მაგრამ მე მაქსიმის განცდა როგორც აქ ისაუბრეს, რომ ის სამშობლო, რასაც მე ვესიყვარულები, ვესატუტები ყოველ ფიქრში, ყოველ წამს, ყოველ წუთს, მის ლექსებში ეს ჩანს ზუსტად. ამას ვეჭიდები, ამას ჩამოვეკიდები ხოლმე ყველგან, ყველა წკარში, ყველა სტრიქონში, რომ ამ უსულგულობაში როგორ მე ეს დავიჭირო, სანთელით ვეძებო და აღარ გაუშვა ხელიდან და ესე ვარ ჩამოკიდებული ქალბატონ გიულიზე და ალბათ ჩემი სული სამოსვლადე ასე ვიქნებით ერთად ჩვენს ლოცვებში ყოველდღიურად ასე ვილოცებთ მასზე და მე მხოლოდ ერთი რამე შევილია უთხრა, რომ გადაუყვარებლად მიყვარს და რა ვიცი დანარჩენი. მე მინდა რომ მირანდა მაისურაძეს ვთხოვო, რომ თავის საავტორო სიმღერით მართალია თუთელ ხმა დაკარგა, მაგრამ მაინც წამოვიდა, მაინც მიიღო. დონკარი რომაძელ ხანაჯალ სელადა ეცეს გაისარაჯოს დაბრაძოლებში გაიხარა ჩაბერი და უყარით ზელებული გაი
გავიცანი ეს ადამიანი მის ოჯახს ვიცნობდი რაღაც თორნეზე, მაგრამ ეს ადამიანი როცა გავიცანი შემწყვა, ძალიან შემწყვა, ოღონდ ჩემი თავისა შემწყვა, სხვისი არავისი მეტი არ შემწყვენია, მაგრამ არ შემიჩნია, იმიტომ რომ ეხლა ჩვილაბა მე რაღა ამპარტავანი ვიქნებოდი, რომ შემიჩნია. ხო და აი ამ სირცხვილს მე იძულებული ვიყავი ისე გადაგვიარა თავისი ქართველობით, რომ იძულებული ვიყავი, რომ ეს ჩემი სირცხვილი საჯაროდ განმეცხადებინა და ქვეყნის წინაშე მომეხადა ბოდიში კიდევ ერთხელ, რომ მე ეთნიკური ქართველი ვიყავი და ის არა ეთნიკური ქართველი იყო. და ეს დღემდე მომყვება ეს განცდა და თქვენ რამოდენმე წამში გექნებათ აი ამ განცდის კარგად აღქმის საშუალება. მიროსალმებით ნორვეგიიდან სვენ ვოგეს და თამარ ლომიძეს საქართველოდან უკვე ორივეს. შეძლო ჩვენ ხაბარმა და პოეტმა შეძლო ის, რომ სამუდამოდ წამოიყვანა ნორვეგიიდან ჩვენი სვენი სვიმონი, იგივე სვიმონ ვოგე, და დღეს ასე მეუბნება ხოლმე სვიმონთან ერთად, რომ მიწეს ყოფნა ჩვენი ტრადიციებ და ჩვენი კულტურაო, და ამაზე ყვება საქართველოს ასეთი ემოციური გამოსვლების მე ძალიან ძნელია რამე თქვა. სვენებით ესაა. ფული მაქ ამოვარი, იმიტომ რომ განსაკუთრებით მარნალ გამოსვლის მე ცრემლები ვერ შევიკავ. და ეძეთ მე პირადად ძალიან კარგად მესმის ეს ტკივილი. ჯერათი გამოსტილება მაქვს მიღებული, მე ჩემიდაც ამერიკაში ცხოვრობს. ორი კვირისტინ რომ მიდიოდა ჩემიდან. მახლა დღევანდელ დღეს მართლა საოცარია და პირველ რიგში ხალხატონი იულიან გილოცავთ დღევანდელ დღეს და მართლა თქვენ ყველა გილოცავთ, იმიტომ რომ საოცარია. მე ნორვეგიიდან ვარ და კი მე ამ მხრიდან ემიგრანტი ვარ იქიდან. როგორ არ მენატრები, რა თქმა უნდა, ჩემი ნორვეგია მენატრები ხოლმე, ჩემი სამშობლოა. ცოტა სხვა მხრიდან ვუყურებ ხოლმე, მე რომ აქვს ოჯახი, ცოლი, შვილი, ყველაფერი რაც არის თავარი და უბრალო ნებედნიერი კაცი ვარ. მეორე მხრიდან რა თქმა უნდა, ასეთი კულტურაში, ასეთი ქვეყანაში და ასეთ ხალხთან ჩამოსული ვარ, რომ უბრალო ძალიან მადლობელი ვარ. მაგრამ რაც არის თავარი არის, რომ მე მართლა გზნობ, რომ ხალხი, ადამიანები აქედან რო ვარ გასულები, ეგ ძალიან ძნელია. აი ჩემი მეგობრები სტუმრები რო ჩამოდიან ნორვეგიაში და მე ვხსნი რომ იცოდი თუ რო წილი დადათ ქართველები რო მიდიან მიაქვს აი პატარა ხუთი შეიძლება რაღაც ანუ პატარა ხუთი ზავით მიცა ვა ეს იყო რაღაც საოცრება და მაგიდან ეგ აჩვენებს რა რას ნიშნავს მიწა, რას ნიშნავს ფესვები, ეს ყველაფერი რა. შეიძლება თქვას ადამიანი, რომ კი წასვლა თავისი სამშობლოდან ყველა ადამიანისთვის ძნელია. კი ბატონო, გეთანხმებით, ეგრეა. მაგრამ მე მართლა გზნობ, რომ განსაკუთრებით ქართველებისათვის აი წასვლა აქედან ძალიან ძალიან ძნელია და უბრალო ერთი სულია, როდის შეიძლება რომ წამოვიდეს უკან. და მართლა კალბატონო იულია,
მართლა თქვენ ძიძის საქმე აკეთებს. აი უბრალოდ მე ბედნიერი კაცი ვარ, იმიტომ რომ მე სტეფან წმინდაში ამოვალ ხოლმე რა, წელსაჩი ყოველ შემთხვევაში 1-65 წელსაჩი რა და ბედნიერი კაცი ვარ, იმიტომ რომ მაგარი ადგილია. და ეხლა მე წამორიგინე თქვენ. ყველი საკუთარი კუთხე. ასეთი არ ვიცი რამდენი ხნის წინ აი 17 წლის ავიყავი რო წავედი. 17 წლის. 17 წლის. ეხლა ვარ 61 წლის და აი ამ ხნის მანძილზე ვარ სტუმარი უკვე. ხან 2 წელი გავა, 3 წელი გავა, ვერ მოგივა. აი ეგა ამაშია საქმე. ასე რომ კიდევ ერთხელ გილოცავთ ხევანდელ დღეს. სული საგული. გასვენ ხელა, გილოცავთ ხევანდელ. სიმღერა ეს თვის სიმღერა იქნება, შეიძლება ზუსტად აკავრი არ არის, მაგრამ ნუ თუ ასე თურ ფაიხავი რადვარ გამწევედი იმადრომ სიღვარ ულისთვის გული არ გამიაო იმადრომ სიღვარ ულისთვის გული არ გამიაო მე პირადად ერთი კვირა უკვე როგორ ავარ ეცეთ აი ერთი კვირის მერე მეწება რაღაც საშინელება იქ ხატე კიდეც ვერ დავხატე, წერე კიდეც ვერაფერი ვერ დავწერე. აი დიდება გამძლეობა სამ ხალხის რა. მე იცით, აი ხა შემოდგომაზე გამოვა ემიგრანტი პოეტების წიგნი. ეს არის იმხელად კივილიანი წიგნი, რომ ძალიან დიდი ძალისხმევა მჭირდება, რომ ამ წიგნზე ვიმუშაოთ. იმ ფლავატონ მარნა რედაქტორ. ეს ძალიან მიჭირს ამ ამბავს. წარმოიდგინეთ თქვენ რამ ხელად კივილიანი წიგნია ეს, მაგრამ უნდა გავუძლოთ, დღეს საჭიროა. ეს წიგნი ახალგაზრდებმა უნდა წაიკითხონ. ეს თემა საქართველოს უნდა ნახოს, რამ ხელად კივილს ატარებს ეს ხალხი და გმირები არიან. მით უმეტეს ქალბატონი გიულისნაირი ადამიანები, რომლებიც მარტო საკუთარ ოჯახზე კი არ ფიქრობენ, მთელ საქართველოზე ფიქრობენ, ლიტერატურულ ცხოვრებაზე ფიქრობენ. აუ წაი კილოცავ ძალიან მიყვარხარ. აი მიწა რო ხელებს გწვავთ. აი არ ვიცი რა საოცრება, ანუ როგორ წეთ. მე თვითონ ჩემ არ ვიცი. აი სამყარო გასწაული როა გერგეტი ამას აქედა რო ადამიანი მიდის. და აქ უკვე რა ვიცი მე რამდენად მოვიდა ამ სეზონზე და ყოველთვის ეს მთები მიმყვებია. ოჩა. არ ვიცი. გმირე ხარ. მე მინდა რომ ვთქო მანაფს ცხელავს ქალბატონ გიულის ლექსი. ძალიან ბევრი მიფიქრია, ბევრი წამიკითხია მე თქვენ დავიწყებ, იმიტომ რომ უფრო მეტი უნდა ვიკითხოთ და მხოლოდ ქართულ კაც შეუძლია როგორც შიوارაკვის პირელმა დაგვიწერა მიწა, ასეთი ნაწარმოების დაწერა ასე მგონია მე. მხოლოდ ქართველ კაცს მეთქი შეუძლია ისეთი ფილმის გადაღება, როგორიც ფესვებია. და ღმერთს ვთხო, ძალა მოგცეთ, ენერგია მოგცეთ და ისეთ საქართველოსში გვეცხოვროს, რომ ემიგრაციაში აღარ იხდებოდეთ წასვლა ქართველებს, იმიტომ რომ თუ საქართველო ისეთი ქვეყანაა, სადაც ვერ გაიტან თავს, რატომ ჩამოდიან ეს უცხოელები? რატომ იმკვიდრებენ აქ ადგილს, რატომ ყიდულობენ ჩვენს მიწაწყალს? სისხლით გაპოხილ, ჩვენი მამაპაპის ოფლით გაპოხილ მიწას და ნიადაგს და ჩვენები გარბიან. სწორედ აი გამძლეობა მოგცეთ ღმერთმა. ჩვენ შეგვაძლებინოს ხალხო, ჩვენი წილი ჯვარი ვზიდოთ ისე, რომ უფალთან პირნათელი მივიდეთ და თქვენ კიდევ უფრო მეტად უნდა გვაგრძნობინოთ ეს ტკივილი, რომ საქართველოს მიწაწყალზე ქართველ კაცს უხაროდეს ყოფნა და ცხოვრება. წაგიკითხავ, გამოვაფხისლებ ძილიდან. მზესა მოყვები დილიდან, ღრუბლებს გამოხევ მთისას. გამოვაფხისლებ ძილისგან, არწივთ ჩემივე მხრისას.
ხევის ბერც სულებს ვეწვევი, მივიწებულებს თითქოს, მყინვართან ქარს დავეწევი, რომელიც ბრძოლა სითხოს, სამებას სამთელს დავანთებ, ხაც შევავედრებ ამთებს, აბალეშს რისთვის დავათრებ, თუმტერ შევაჭმევთ აღთრებს, დარიელს თერგის ტირილში, ტაძარს გამოვთხოვ შველას, ჭიუხტ არწივის ყივილში, მამულში გიხმოვთ ყველას, თას შეპარვია სიბერე, ხავსი თავსილან კლდენიც, თუ არ უშველეთ იბევრებს, დროშამი ყველას გვდევნის, ცაზე მზე მთიდან ამოდის, თვარეც მთის ჩრდილში ვახშმობს, მთიელნო, ნეტა რა მოგდის, მთის ყივილს რატომ ვახშობთ, თას თუ დავტოვებთ, დავკარგავთ, ადაც წესსა და ზნესა, ყინვარზე ვეღარ დავხატავთ ყინულს ასხლეტილ მზესა, მინდა მზე კლდეზე იწვოდეს, ხევში მღეროდეს თერგიც, მთა თუ დავკარგეთ, იცოდეთ ვეღარ გვიშველის ღმერთიც, მეც მზეს მოყვები დილიდან, ნისლებს გავარღვე მთისას, გამოვაფხიზლებ ძილიდან, არწივთ ჩემივე მხრისას. ჭიუხებს მაღლით დავხედე, უფსკრულთ ვაწვდინე მზერა, დარდი მაინც ვერ გავხედნე აღარც ოცნების მჯერა, ჰე ჩემო სალო კლდეებო, მზის პირ ნავანი, სიბერის ნაოჭ ჩდეებო, სული სიმშვიდის მცველნო, კოშკებო, ხევის დიდება, სათოფე დაცხრილულნო, ფიქრი თქვენთანაც მიწვდება, დროისგან განწირულნო, თებო ზეცამდე აწვდილო, შეფარებულნო ნისლებს, თერგო ბავშვობის ნაწილო დრო თქვენთან აღარ მიშვებს. სასვარზე წამომართულო ტაძარო, ხევის დედა, სამებით მრევლ მონათლულო მთების სიზმრების სევდავ, დარიალაო ვერავთმობ, შენს გზებს ჩახვეულთ უფსკრულს, ქვის გული გაქვს და ვერ აგრძნობ, ნატრული გულის ჩურჩულს. მყინვარო, ხევის მშვენება, გაუცინარო დარდით, მითხარი რა ეშველება, ჩემს გულს თუ თქვენ არ ყავდით. ხალხთან მანა გელაძე. ეხლა ეს არის მართასიტი პარტივი და ბედნიერება ჩემთვის და შაშან თქვენ კალამი მაჩუქეთ, წარმატება მისურვეთ შემოქმედებითი და იმ კალამს მართლა სათუთად ვინახავ და ერთი ბეჩავა ელექსი მოგიძღვენით ეკავით და შევეცდები რომ წავიკითხო. ნისში ჩაფლული მთების შვილო, წინაპარ სიტყვა აგილესავს, მათ ნატერფალზე მტვეს რომ წაშლი, ზისხივი კოცნას გაგიბედავს, ვიცი გენატრევა ხევის დილა, კვდეთან ნაპრალები ნისლებით, ვიცი გახსოვს ვისი გორი სახარ, მოძღვრავს ხევისბერი ფიქრებით. არა, ამ წალკოტში უცხო არ ხარ, თურმე რა სამშობლო გქონია, გლოცავს სამება და თერგმყინვარი, ღმერთთან საფიცრად რომ გგონია, ვიცი როგორ ღადრავს მონატრება, უმღერ მამულსა და წინაპრებს, მეც ამ წუთი სოფლის ქავზე ხმები, პრისავო მარჯვენობა ვინატრე, მეც ამ ლიბოდათ ხრილ საწუთროში, ვბორგავ ძარღვდახსნილი თერგილით, ლექსები ფიც ვერცხლად ჩანათალი, ვლესოთ არაგულთა ხმლებით. ნუცა ფირანიშვილი. მადლობა მინდა უთხრა, ჩვენ როგორც მასპინძლები, ამ დარბაზის მასპინძლები, მე და ჩემი ანსამბლი, ყველა საქმობრძანებისათვის, დღევანდელი საღამოს გალამაზებისთვის, თქვენო მეუფებავ ამა თამას, საქართველოს პოეტებო და მწერლებო, ბატონ გიორგის უნდა უთხრა მადლობა ამ საღამოს სასილამაზად წარმართვისათვის. და განსაკუთრებით მადლობა მინდა უთხრა აი ახალგაზრდობას, მომავალ თაობას, რომლებიც ესე გულდასმით ისმენენ დღეს ქართულ ლექსს, რომელიც დღეს ძალიან ნაკლებად ხდება ხოლმე. თავს უკვე ჩანს, რომ აქ ძალიან დიდი ინტერესია და გახარებული ვარ, რომ ხევს ყავს ლამაზი მომავალი, გაიხარით, იცოცხლით, იდიდოს ქართულმა ლექსმა, იდიდოს ქართულმა პოეზიამ და ლექსის მადლი არ მოგვაკვდეს არავის. მრავალჟამია. რომელიც მადლობა გადაუხადოთ ქალბატონ სოფო ახსაჯანიშვილს, რომელმაც ძალიან დიდი ენერგია და ღვაწლი ჩართო დღევანდელი საღამოს მოწყობაში. სპეციალურად ჩამომწონა ნინო მოდრეკილაძე თბილისიდან და შარშან 2 აგვისტოს ჩემმა სულიერმა მოძღვარმა
დეკანოს თავმას ჩოხელმა, რომელიც ჩვენთან არის, მიმიყვანა ქალბატონ გიულისთან მისი უბილეზე და მითხრა, რომ ეს ქალბატონი არ დაკარგოლო. ზუსტად ასეთი სიტყვებით, მე არ დავკარგავ არასოდეს და მინდა ის თქვა, რომ ქალბატონი გიული ასე ადვილად არც თვითონ არ კარგავს ადამიანებს. ამისთვისაც დიდი მადლობა. გიული ჩქარეობს. სევდა შორს ყოფნის, ლექსე ურჩება. სტრიქონებიდან ამოსვლას ლამობს. სული სამშობლოს მზეს შეხიზნული, ნატრობს იებით მოჩითულ პატნობს. ნატრობს ვაზის ცრემს, ჩუქურთმას ტაძრის, ნუშის ყვავილთა ხალიჩის ფენას. დედის გულივით მოუსვენარი, დინარეების ლოდებზე ფრენას. მოხვალ ჩახედავ შენს მზეს თვალებში და სიხარულის სხივებად გაშლი. თაში აიტან ქალაქის ტკივილს და მთების დარდი, ჩამოგაქვს ბარში. გერქვას ქართველი, განსაცდელია, ცისარტყელის გზით სიარულია. ღმერთმა დალოცოს გული, რომელშიც მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულია. ქალბატონმა გიული მეხლა ეს ლექსიც უნდა წავიკითხვა აუცილებლად. ლექსის გარეშე ვერ გავძლებ, ყველგან თამდამდევს მალულად. ბედნიერების ფერხულში რა ხშირად შემოპარულა. აი კინძება მძივებად ქარვის ქვასავით წინწკლება. თუ ცხადში ბედი გამიწყრა, ძილს ლექსი დამესიზმრება. დავიღლები და ზეცისკენ წავალ ღრუბელთა მარაოდ. წვიმის ჰამაკში წევარ და ჩვილი ბავშვივით ვნანაობ. ერთხელაც მოვალ ამ ქვეყნად, ვიქნები მუზა ღვთიური, რომ მერე ლექსებად მწერდნენ ტარიელი და გიული. მინდაო დიდი სიყვარული თამარ შაიშმილასულს მივესალმოთ და ხო სიტყვა ხო ქალბატონ თამარ. აი ეს არის ჩვენი ჟურნალი ანეული, მე მინდა მივესალმო ანეულის სახელით, ანეულთან არსებული ლიტერატურული გაერთიანების სახელით. ერთ-ერთი დამფუძნებელი აქ არის ბატონ ივან ჯაფარიძე, რომელიც მივესალმა სტუდია გუთნის სახელით და ანეულის სახელითაც წავიკითხავ, ვინ მოგესალმებათ დღეს. ჟურნალ ანეულთან არსებული ლიტერატურული გაერთიანება თამარ მიქაძე, დიმიტრი ყიფიანის პირდაპირ შთამომავალი მეექვსე თაობაში, ლეილა ქიტოშვილის სახთხუციშვილი, ფილოლოგი და მწერალი, ჯუბაღებელი, პოეტი, თემურ ჩაალბაშვილი, ბატონი თემური, მანანა ჩიტიშვილი, ცნობილი პოეტი ჩვენი საყვარელი, ნინო ჩხიკვიშვილი, ლიტერატორი, თამას ხმალაძე, მწერალი, ბატონი ივან ჯაფარიძე, ჯუმბერ ჯიშკარიანი, ცნობილი სპელეოლოგი, პრომეთეს ფილმის აღმოჩენა. სოფიო ჯაფარიძე, ლიტერატორი, მწერალი. აი მინდა მოგესალმოთ ეს ნომერი, თქვენ გაჩუქოთ, ეს არის მეორე ნომერი. ჩვენ სამწუხაროდ შიშველი ხელებით გამოდივართ, ანუ რა არის, არანაირი დაფინანსება არა გვაქვს. ის ადამიანები, ვინც არიან აი ამ ჟურნალის გარშემო, მათი შემოწირულობით გამოდის ეს ჟურნალი. დაარსდა კულტურულ საგანმანათლებლო საზოგადოება ანეული და მე მინდა აქედან გადაუხადო ყველა იმ ადამიანს ძალიან დიდი მადლობა. ეს ნომერი ბატონმა ივანემას დააფინანსა, როდესაც დავით აღმაშენებლის პრემია მიიღო იქიდან და რა ვიცი, ყველას მინდა თუნდაც ერთი ჟურნალი ვინც შეიძინა იმას გადაუხადო მადლობა. და მე რა მინდა რომ თქვა, რომ არ ჩამოდის, იმიტომ რომ პირალიც არ აქვს ჩვენ ისეთი, ასე ვთქვათ, წელს მეოთხედ ვატარებთ, მინდა აზრებში იცოდეთ, რომ წელს ვატარებთ რევა ზინანიშვილის სახელობის პრემიის მოსაპოვებლად ერთი მოთხრობის კონკურს, უკვე მეოთხედ. თუ პროზაიკოსები მინდა რომ რეგიონებიდან გამოგეხმაურონ და გამოგვიგზავნონ, აქ არის ფოსტაც, ელექტრონი ფოსტაც არის დატოვებული ერთი მოთხრობა და მიიღონ მონაწილეობა. სამი პრემია არის დაარსებული თბილისის კულტურულ ღონისძიებათა ცენტრის მხარდაჭერის წელს პირველად მერიამ დაგვიჭირა მხარი და ძალიან გამიხარდა ეს კონკურსი ჩატარდება და უკვე დაიდო კიდეც ინტერნეტშიც და გამოცხადებულია და მინდა რომ ყაზბეგშიც იცოდეთ. ეხლა რა მინდა, ხო პირველ ნომერში ჩვენ რეგიონებს ძალიან მინდა რომ საერთოდ რეგიონებიდან იყვნენ პოეტები, მწერლები, პირველ ნომერში თენგოს ლექსები იყო. ყველა ლექსი დაუბეჭდეთ თენგოსი და ერთი ლექსი ორჯერაც კი დაუბეჭდეთ. გამოცხადება ხო არა ჩვენ და ინტერნეტშიც ჩვენ გვერდით გვაქვს შექმნილი ფეისბუქსა და იქაც ვათავსებთ ხოლმე რა იბეჭდება. და შემდეგი ნომერი, რომელიც გამოასექტნების ბოლოს, ქალბატონ გიულის ამ საღამოსაც დაეთმობა და რა თქმა უნდა ლექსებსაც და
Ravici, aj, koja najdo stilo tro, erunuli suli. Čenic ili sakartuelo. Romeli, čo koja mu da davicu, sada cvikne bit, koja jes kao vaketo, tra. Tore, hako, aj s im leksepši, es, razajak, nostalgijari, algerebuli, da i saocari suliari, kalbaton, gulis leksepši da. Čuen tu ik sadac viknebit, čuenic i sakartuelo, ar davicavit, hvales, hvašemova. Da, kalbaton, gulis, tu gaxot, mes poto da davde, norši, sadgurši, indoelebi, ho, aj isim dobetva, poto davde, Facebookse, indoelebi, savsec nori sadgur da, kizrši, ročavdi, arhome, გავლა აღარ მინდა იქ რა და დავგავინახა მოდის ეს ინდოელი და ტივანის მიწები და სხვები ხალხმა მიყიდა ეს მის მიყიდა ის მიწები სადაც ჩვენ გვიცხოვრია და სადაც ყურძენი გვაქვს გაშენებული სადაც ჩვენი წინაპრები არიან და მე ეს ფოტო რა დავდე ქავატამა გიული ლექსი დაწერა და დამიდო იქ იმ ფოტოსთან მე რაღაც წაიკითხავ თქო ამ ლექსს და რა ვიცი აი ყველა უნდა დავიცვა ჩვენი წელი საქართველო და მე არ მინდა რომ საქართველოს მიტოვებულ სახს დაემსგავსოს და მე მინდა ეს ლექსი წავიკითხო ქალბატონი გიულის რახან მისის აღამო მიტოვებული სახლი ლექსი დაწერილია ბაიარ შაჰინ გუნდარიძის კლიპის თეთრო მამალოს ნახვის შემდეგ მიტოვებულ სახლს შორიდან ომზე ბავშვობის ალაგს სადაც იზრდები თვალს ვერ აშორებ იმ ოთახს სადაც ხშირად გინახავს ტკბილის სიზმრები ახლა კი ამ სახლს ცარიელს ხედავ დიდი ხანია არავინ სახლობს მეზობელ სახლშიც არა ჩანს შუქი ძე სულიერი არ არის სახლობს სუფლად წაშლილა ძველი იერი ვეღარ სოფელი გიცნია სოფლად ერთ დროს სიცოცხლით სავსე ადგილას თითო ორორა სახთუ სახლობს ობლად მიტოვებული სახლის დანახვა გული გატკინა და გაგარინდა მივიწყებულ სახლს საფლავს ამსგავსებ თითქოს ხმაც გესმის ღრმა სამარიდან შემზარავია ისეთი სახლი სადაც ფანჯრიდან არ მოჩანს შუქი აბა რად გვინდა ისეთი სახლი სიცოცხლის აკვას არ არწევ თუკი მოხუც ცარიო სახს ნოანახე მათი დანახვა უჩქარებს სიკვდილს გარშემო თითქოს სევდა ბატონობს კიბეზე ხავსი ცუ აღარ მიკვირს ბავშვობის სახლო მიტოვებულო კარზე ვოქლომი რატომ დაკიდეს რად მიგატოვა შენმა პატრონმა რად მორევია ხავსი მაკიბეს მოხუცის ტკივილს მეცავრნობ რადგან სახლის მაგივრად დახვდა ნასახლი თქვენი ჭირიმეთ ახალგაზრდებო უკან დაბრუნდით ისევ ჩასახლდით აღმიანეთ ქართული კერა ისევ აყივლეთ თეთრი მამალი რომ არ იტიროს ქალმა ლამაზმა არ გადაშენდეს შთამო მოვალ პროფესორი ივანე ჯაფარიძე ცნობილი ჟურნალისტი სტეფან წმინდა ეს რაიონი ჩემთვის მეორე სახლია. იმიტომ რომ იშვიათად ვინმეს ჰქონდეს ოჯახური ურთიერთობა საუკუნეს რო ითვლიდეს. ჩემ ოჯახს საუკუნე არა 10 წელი აკლია 90 წლის ურთიერთობა აქვს და სიყვარული აქვს სტეფან წმინდასთან და იმ ხალხთან იმ საოცარ ხალხთან რომელიც აქ არსებობდა დაებდნენ სასახლეები წავიდნენ ამ ქვეყნიდან და მეც დღევანდლამდე ეს სიტყვა ეს სიტყვა რომელიც ჩემი წინაპრებიდან მოდის მეც მაქვს ეს ურთიერთო მეც გამაჩინე ეს სიყვარული და გასაკვირველია როგორც გავიგე რომ აქ უნდა წამოსულიყავი ქალბატონი გიულის შემოქმედებით საღამოზე ორი აზრი არ არის მე საერთოდ მოძრავი კაცი ვარ და ვერ ჩერდები ერთ ადგილზე და რამდენიმე ეს მაინც მინდა თქვა ახლა აი რაღაც გული ამომივარ და წეღან ქალბატონმა გიური წაიკითხა ლექსი ქართულ მიწაზე თქვა ნუ ემიგრაციაში ეს ქართული მიწა როგორ აქვს და რასაკვირველია მე მაშინ თვალწინ დამიდგა სტუდია გუთნის მიერ გადაღებული ფილმი მიწის ჯული რომელიც ძალიან ბევრმა კარგად იცით მაგრამ ბევრმა თუ არ იცით როგორც პატრიარქის მოსაკურთხევა იყო იმისა და ნათქვამი იყო რომ ეს ფილმი უნდა შევიდეს ყველა ქართველის ოჯახში იმიტომ რომ ის განცდა რომელიც აი ამ ფილმშია ჩადებული ეს არის სწორედ იმ ავტორების დამსახურება იმიტომ რომ სხვანაირად სხვა კაცი უგულო კაცი ამას ვერ გააკეთებდა. იქ დევს ტრაგედია მთელი საქართველოს. რა დღეშიაც ვარ ჩვენ და ეხლა არის ხოლმე ხანდახან განშჯა იმისა რომ აი უნდა წასულიყვნენ თუ არ უნდა წასულიყვნენ თქვა ემიგრაციაში ქართველები რაღაც. ახლა ყველამ კარგად ვიცით და ეს არ არის თქვა დიდი ბოლო აცრულმა კი არა ბოლო მეოთხედმა საუკუნემ. გააცამკვირა შეიძლება ითქვა საქართველოს და როცა დადგა ალბათ საქართველოს არსებობის
მთელი ისტორიის მანძილზე ყოფნა არ ყოფნის საკითხი, ფიზიკურად გადარჩენის საკითხი, აი სწორედ მაშინ ისევ ქართულმა ქალებმა გამოიჩინეს დიდი გმირობა და ვაჟკაცობა და იძულებული გახდნენ რომ წასულიყვნენ, რათა მათ იყო აქ და კიდევ მეორე, არა მარტო თავიანთი ოჯახები ერჩინათ, არამედ თავიანთი ახლობლების ოჯახი. ერთი კაცი 4-5 ოჯახს ინახავს დღემდე, ვიცით ეს. მაინც უიმედოდ არ შეიძლება ყოფნა, იმიტომ რომ როცა კალბატონი გიულის ნაირი ადამიანები არიან, როცა ქართული პოეზიის ძარღვი აი ამ დარბაში ფეთქავს, როგორ შეიძლება ამ ქვეყნის დათახზირება, როგორც მოინდომეს, როგორც მიზან მიმართულად. ნამდვილად ის კაცი ახლა აღმოსული გუჯაბურდულმა უნდა დაასრულოს. ჩემო უსაყვარლესო ხალხო, დაძნელია დღევანდელ დღეს ამდენი ემოციების მერე ლაპარაკი თქვენთან, მაგრამ ვეცდები რომ მოვიკრიბო ძალღონე და თქვა ცოტა მაინც რაც ჩვენ ერთს ეხება და რაც ჩვენ სიყვარულს ეხება. ისე ჩვენში დარჩეს და ნუ გაგვიკვირდება ის, რომ ქართველი დედები წავიდნენ და აქ ოჯახებს ეს ქართველი დედები ინახავენ. იმიტომ რომ სულ ქონდა ჩვევათ იმათ ამათ, რომ ესე იგი ქართული მიწა, დედა ენა, დედა ბოძი, დედა სამშობლო, დედა ყველაფერზე იყო დედა გადაფორმებული. ამხელა გზნობის მატარებელი ადამიანი ეს ჩვენი მანდილოსნები არა, სიყვარული და რაღაც ისე გზნობით იზდებოდნენ თვითონ მომავალი დედებიც, რომ რაღაც ამ დროსაც მოვესწარით, რომ ესეც მოხდა. და ეს ვანახეს. ეხლა ვერავინ ვერ იტყვის, რომ რა შეძლებია ქართველ დედასო რა. აი რა შეძლებია. შეინახეს სამშობლოში ყოფი თავისი ოჯახი. დღეს სიყვარულით დავიტენენ. იმით დავიტენენ, რომ მე მიყვარს ჩემი სამშობლო. მიყვარს და ვითაყვარები. მოვა ჩემი დრო და წავალ იქით. იქიდანაც ვილოც. ჩემი სამშობლოს იმას. ის ერთი რაღაცაა, რომ ღმერთს ფიცავ. ყველამ ახალგაზრდებს უფრო მიმართავ რა. ყველამ უნდა ვისწავლოთ ნაღდათ რა. არ შეიძლება უსწავლელი ქართველი იყოს რა. ძალიან მინდა, რომ ყველა განათლებული იყოს. მამ მიწავინ ვინახრასო ისავ კაცო, ყველა გამოჩდება, ყველას მოუნდება. პაპები და ბაბოები წავიდნენ სოფელში და იყვნენ იქა და აქ ახალგაზრდამ თავისი ჯანი და ენერგია დახარჯოს ქალაქში და განავითაროს ტექნიკაც, განავითაროს რაღაცები იმ მეცნიერების და ფიზიკოს. მაბადია და მთელი ფიზიკოსები წავიდნენ იქით საუბარეთ, მთელი მათემატიკოსები იქით წაიყვანეს. ვინმე დიდი მეცნიერი და მცოდნე იყო, ყველა გაიქცა და გაიპარა. მარა მე მაინც მჯერა, რომ ქართველი ერი მოახერხებს იმას, რომ იმ ფიზიკურზეც ისწავლოს, იმ მათემატიკურზეც ისწავლოს, იმ ასტროლოგიაზეც, ასტრონომიაზეც, იმ ყველაფერზე, რაც საჭიროა ქართველი ერისათვის, რომ უდიდესი მეცნიერები ყვალდნენ, რომ მთელი მსოფლიო ამაყობდა ამით. მეც ვისურვებდი და მინდა, რომ ჩემი ქართველი ერი განათლებული და ბედნიერი იყოს.
გოდის გიხდით ახლა. სვანაირი სიტყვა ვერ მოვიფიქრე და ვერაფერი ვერ გითხარით რა ამაზე მეტი რა. რამ დარიო დარი დაი დარი დაი დარი რო დარი დარი რამ დარი რა დარი დაი დარი რიმ დარიო რამ დარიო დარი დაი დარი დაი დარი რო დარი დარი რამ დარი რა დარი დაი დარი რო რიმ დარიო რამ დარიო dari dai dari dai dari dai dari ro dari dari ram dari ro dari dai dari ro არ მინდა რომ ესეთ სევდიანი იმითი დავამთავროთ. ამიტომ ლირიკას წავიკითხოთ ცოტა გავხიარულდეთ. არ ვიცი რატომ მთელი ცხოვრება სავალს ვირჩევ დირთურს. გარშემო ქვები მრავლად ეყარა. მე გულს ვეძებდი გულს. სიბოროტესთან ვერ დავძმობილდი. მე სიყვარული მსურს. ყალბი გრძნობები ფეხქვეშ გორავდნენ. მე სულს ვეძებდი სულს ფიქრით გონებაც ხშირა დავღალე რა დავუშავე ღმერთს რით ვერ გიპოვენ მთელი ცხოვრება შენ ერთს გეძებდი ერთს ნოტიო წლებმა სევდით ამავსეს გულს რა უშველო გულს ნამდვილ სიყვარულს ვერ მივაგენი ყალბი გრძნობა კი ძულს თუ არე ვარსკვლავებს ეთამაშება გრძნობისგან დაცლა სურს ყველგან ვეძებდი ჩემს წილ სიყვარულს დაუპოულობდი შურს ამ დენძებნაში ჩამომიზამთრდა ციდან დავეშვი ძირს სხვები მჩუქნიან შენს წილს იყვარულს მე უშენობა მჭირს რამდენჯერ გინატრე ცხადში თუ სიზმარში ხატის წი რამდენჯერ აგინთე სანთელი რამდენჯერ ვევედრე გზაშეშლი ქარიშხალს შენამდე ემგზავრ ამ გული სათქმელით რამდენჯერ შევტირე ცაზე მყოფ რუხმთვარეს გორავი ტაატით მოევლო ცის კიდე ჩურჩულით მოეთხრო მაგთვალთა შესახებ შორიდან რომ მომწდნენ დაცეცხლი წამკიდეს ვინ იცის რამდენჯერ წამლეკა ღვარცოფმა რამდენჯერ დამდუღრა წეროთა ყივილმა რამდენჯერ ჩამოწყდა ობოლი ვარსკვლავი რამდენჯერ დამიჭრა გული მაგ ღიმილმა რამდენჯერ ძვირფასო ვინ იცის რამდენჯერ მეცავდენები ვარ მთვარეს და ქარიშხალს შენამდე ვერ მოსულს ცხოვრება მძალავდა წამლავდა მასმევდა სამსალას დარიშხანს რამდენჯერ ვინანე ვინანებ რამდენჯერ არ გავჩნდი შენ სახლოს არ მოველ ენძელად ეს თხოვნა ჩემი ღბალს ცრემლებით დანესტილს არ ვიცი ვერ მივხვდი ასერად ეძნელა რამდენჯერ გინატრე გულწრფელად ალალად როდესაც უფალი ბედი ღბალს არჩევდა ახლა კი დამთავრდა დრო ჩემთვის სამქვეყნად ტკივილით მოვიდა და გულში გაჩერდა გულში კვლავ მონატრების ოკეანე აზავთდა სულს შესცივდა უშენოდ ნადრევა დაზამთრდა ისე შორს კიაფობდი მზერა მიწას ცდებოდა ეს გული კი ტკივილით შენზე ფიქრში ცდებოდა ვარსკვლავად და ბადებულს გული ცისკენ გიწევდა ვარსკვლავს დასიც თავისთან ნადრევად გიწევდა დღესაც ყველგან დავეძებ სითბოს შენი თვალების ოცნებებში სულზღაფავს ნატრა განაწამები რომელ ვარსკვლავს გავანდო სულის ბორგო ამბოხი მითხარ სულს რით უშველო შენს ნატრაში ამოხდილს ჩემთვის ცისკრად ანთიხარ ცის სიღრმეში წასული სული შენსკენ მოიწევს ტკივილ ზღარ გადასული მითხარ რომელ ვარსკვლავთან დავიღვარო ლოცვებად ჩემო აუხდენელო ჩაძირულო ოცნება Divarte dalgızan rüzgârımı sen öteleyin. Bir divarte dalgızdı bir su tropi bilin.
მალე გადავართე პირიქი შენქები მე ისულ სოძალა მეძლება ალბათ სულ მალე გადავართე პირიქი ვიდივართ ძებიან და გადაფიანი არ მინდა დაგზის ბოლო მერტმანეც გაბაროს ეს რაცა შანთან ვარ მთები მყავ თავდება ერთმანე სამოთხედ მე ხატვის სამყარო ეს რაცა შანთან ვარ მთები მყავ თავდება ერთმანე სამოთხედ მე ხატვის სამყარო და მე როდესაც ჩავალ გზის ბოლომდე შენ საულს გახედავ მაგთვალთაციარი ელექსად გაჯახებ დიდი ხნის ბოლუდი აწავალ ქემსურეც ხობორი ტრფიალი ელექსად გაჯახებ დიდი ხნის მოლუდი აწავალ ქემსურეც ხობორი ტრფიალი გაფრინდი ამ გულში ჩამოწვავ დარი ამ გულში დაღამდა და ბინდდა აფრინდი ვიცი რომ გზები გაქვს ავალი აფრინდი და შენი გაფრენაც არ მინდა აფრინდი ვიცი რომ გზები გაქვს ავალი აფრინდი და შენი გაფრენაც არ მინდა